დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. კვირის ბოლო სამუშაო დილას თქვენთან ერთად დავიწყებთ ვაკო ქვაჩახია და ეკა სამხარაძე. შევეცდებით დილიდანვე კარგი განწყობა შეგიქმნათ და ბევრი საჭირო ინფორმაცია მოგაწოდოთ. დიახ, დღეს დილა განსაკუთრებული იქნება, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო და სასარგებლო ნიუსი მოგიბზადეთ. კარგია რომ დილას იწყებთ ფორმულაზე. ანონსების სახით მთავარ თემებს შეგახსენებთ. ნელ-ნელა ჩვენს ქალაქში იმატებს ქუჩის ბაზრობების რაოდენობა, ალტერნატიული ადგილი, სადაც შესაძლებელია განსხვავებული პროდუქციის შეწერა. ერთ-ერთი ასეთია ქარავანი ორბელიანის სკვერში, სადაც რამდენიმე ათეული მეწარმე გთავაზობთ ქართულ პროდუქტს. მეწარმეები შეიკრიბებიან დღეს ჩვენს ეთერშიც და ბაზრობის კონცეფციაზეც უფრო მეც მოგიყვებით. ტანსაცმლის შესაკერად ნაჭრის გარდა საკმაოდ დიდი რაოდენობით რესურსები და სხვადასხვა სახის ნენდელეული იხარჯება. ბინძურდება გარემოც, მაგალითად ბამბისა და ტილოს სამოსი უარყოფითად მოქმედებს მცენარეთა სიცოცხლისთვის აუცილებელ ნივთიერებებზე. ზუსტად ამ ღირებულებების გარშემო შეიქმნა მეორადი აქსესუარების და ტანსაცმლის ბრენდი. უფრო დეტალურად კი სად შეგიძლიათ ფერადი, ვინტაჟური და გემოვნებიანი მეორადი ტანსაცმლის შეძენა, ამას ანი მარღანიას სიუჟეტიდან გავიქებთ. თითქმის ყოველდღე მიშამ შვილდაძესთან სერიოზული სატირულ-ანალიტიკური შოუა, რომელიც ფორმულაზე გავა. მიშამ შვილდაძე იუმორისტულად მიმოიხილავს დღის მიმდინარე ხან სასაცილო, ხან საინტერესო და ხანაც საშიშ მოვლენებს. უფრო მეც თავად მიშა მოგიყვება, ის იქნება ჩვენი სტუმარი მომდევნო საათში და ვაკო მეძალიან მიხარია, რომ რაც კი ახალი გადაცემა იწყება ფორმულაზე, ჩვენ მოგყვავს ხოლმე მანამდე სტუმრად წამყვანი და ხო პრინციპში ჩვენთან ხდება ხოლმე ყველაფრის ანონსი. იმიტომ რომ ყველაზე ადრე ვიწყებთ. და ასე რომ მიშასაც დაელოდოთ დღეს ჩვენს ეთერში. ბოლო დღეებში განსაკუთრებით საზოგადოებაში აქტიურად განიხილება ქართულ შვედური სასიყვარულო გეი დრამის დაჩვენი მიცეკვეთ ფილმის პრემიერა. მაშინ როცა კინოსურათმა არაერთი საერთაშორისო აღიარება მოიპოვა, საქართველოში გარკვეული ჯგუფები მისი ჩვენების ჩაშლითაც კი იმუქრებიან. პრემიერა დღეს საღამოს 8 საათზე არის დაგეგმილი. ჩვენმა ჟურნალისტმა ელინე ხაჭაპურიძემ მოამზადა სიუჟეტი, რომელსაც გადაცემის მეორე ნაწილში ერთად ვიხილავთ. განსაკუთრებით მაღალია ინტერესი ამ ფილმის მიმართ. მალევე კი გაიყიდა ბილეთების უმრავლესობა, მაგრამ დაანონსებულმა მოვლენებმა კიდევ უფრო მეტად იმოქმედა ამაზე და ხო, პრინციპში უკვე ბოლო ერთი კვირა არის წარმოუდგენელი არის, რომ იშოუ ამ სამ რა თქმა უნდა, ამ აქტიობებმა, ამ მოძრაობებმა და ამ დაჯგუფებების ქმედებებმა კიდევ უფრო მეტად სალაპარაკო გახადა ეს ფილმი. საინტერესო უკვე როგორ შეაფასებენ უშუალოდ ფილმს დღეს საღამოს, ვინც ნახავს. მანამდე კი ჩვენ მერავი შემოგვიერთდება ყუფარაძე, სპორტის ყველაზე ცხელი და ახალ-ახალი დილამშვიდობისა მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. აბა როგორი განწყობა გაქვს პარასკევის დილას? მადლი ესე რომ ვთქვათ, გადასარევი განწყობა მაქვს. ხო, დილას არ გაგვიძება რომ არ მოგიწევს ახლა. ხო, ცოტა და წაუძინებ, გააპარებ ცოტას. როგორ ხართ თქვენ? კარგია. ზღაპრულად. გისმენთ აბა სპორტში რა გვაქვს მნიშვნელოვანი თემები? საინტერესო ამბები გვაქვს სპორტში, წარმატებები და უცნაური ამბები, ასე რომ ყველაფერი წარმატებები და უცნაური ამბები. საინტერესო იქნება. უცნაური ამბავი ბოლოს გვექნება, რასაც ნახავს ჩვენი მაყურებელი და რა არის უცნაური და რატომ, ამასაც მიხვდება, ასე რომ სულ მალე განვაგრძობთ სპორტის ამბებს. ჩვენ გადავინაცვლებთ გიორგი ცხადაძესთან, რომელსაც დღეს ალბათ განსაკუთრებული განწყობა აქვს. დავიწყოთ? დავიწყოთ. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს გიორგის დაბადების დღეა. გილოცავს. მადლობა. ბევრი სიხარული და კარგი ამბები. ყველაფერი საუკეთესო ძალიან გამახარეთ, მეგობრებო. თან ისე ხმებში შეწყობილი. მართლა? მე აქედან მოგცემდი ხმას, მაგრამ აქედან პარასკევის განსაკუთრებით ჩვენ დავადექცე როგორც ყოველთვის ფერადი და პოზიტიური ხარ. დაბადების დღეზე პირველად ხარ ეთერში, პირდაპირ ეთერში? პირდაპირ ეთერში ნამდვილად პირველად ვარ და სრულ ჩავიფიქრებ, მოიცა? აბა შეიცი. So, ჩავიფიქრე. პირდაპირ ეთერში სრული ჩავიფიქრე. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია რომ პირდაპირ ეთერში ვარ და განსაკუთრებით მიხარია რომ ჩვენი მაყურებელი გვიყურებს და ყოველდღიურად გვეხმაურებიან და გვეუბნებიან რომ ჩვენთან ერთად არიან და ჩვენთან ერთად იწყებენ დღეს. ძალიან დიდი მადლობა ყველას ნდობისთვის და ყოველი დილა 8 ნახევარზე ერთად დავიწყოთ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ
ვისაუბრებთ წიგნებზე, ვისაუბრებთ საბავშვო გამოცემაზე, უცხოურ გამოცემაზე, ასევე ქართულზე, ასე რომ ვესტუმრეთ ბიბლუს, სადაც დავათვალიერებთ და გავეცნობით ძალიან ბევრ საინტერესო წიგნს და ვისაუბრებთ ზოგადად წიგნზე, ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიკითხოთ წიგნები და განსაკუთრებით ჩვენ პატარებს შევაყვაროთ წიგნის კითხვა, ასე რომ დაელოდეთ ჩვენ შემდეგ ჩართვებს და რაც მთავარია, ყველაფერი იქნება კარგი განწყობით. აუცილებლად, გიორგი, დაგებოდები. გაილექსა და ვადებით დღეს. ძალიან მალე. დილის გადაცემა კვლავ პირდაპირ ეთერშია, გავაგზავნებთ კულტურის სიახლეებით. ლიზა ყენიას ახალი კლიპის პრემიერა გუშინ გაიმართა. სიმღერის სახელწოდებაა მე არ ვარ საყვარელი ადამიანი. მომღერალმა სიმღერა ბრიტანელ მუსიკოს სკალსთან ერთად დაწერა. კლიპის ავტორი ლაშა ცერიაშვილია, ხოლო ქორეოგრაფი ირაკლი ფიფია. გადაღებები თბილისში მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა მიიღეს როგორც ქართველმა, ასევე უცხოელმა არტისტებმაც. კლიპი რასიზმის პრობლემას მიეძღვნა. მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ გამოვიყენეთ ძალიან ბევრი ადამიანია ამ კლიპში, ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, როგორც მოცეკვავეები, ასევე სხვადასხვა ცნობილი ადამიანები. მოკლედ, წესით უნდა გამოვიდეს ძალიან კარგი. მე ძალიან ველი მაყურებლების და მსმენელის ესეთ რაღაცა დადებით კომენტარებს და დადებით ესეთ შეფასებებს. იდეა მთავარი ამ კლიპის იყო ელიზაბეთ ფრისკი. წარმომეჩინა ჩემი თავი და გარდა ამისა ხაზი რაღაცნაირად გამისვა პატარა დეტალებზე. პატარა მნიშვნელოვან დეტალებზე, რაც მაგალითად შეიძლება გამოიხატოს ჩემს კლიპში აფროამერიკელის არსებობით. ამით რაღაც პატარა ლამაზი ხაზი გავუსვი იმას, რომ ჩვენთან და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში არის რაღაც დონეზე რასიზმის პრობლემა. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში ხვალ ფესტივალი მოცარტომანია გაიხსნება. ფესტივალს თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი 2019 წლის შემოდგომის საკონცერტო სეზონთან დაკავშირებით გამართავს. ღონისძიების ფარგლებში შესრულდება მოცარტის სიმფონიები და კონცერტები. თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად ფესტივალზე სოლისტების რანგში წარსდგებიან წარმატებული ქართველი მუსიკოსები. კონცერტს ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი მირიან ხუხუნაიშვილი უდირიჟორებს. საღამო 7 საათზე დაიწყება და მასზე დასწრება თავისუფალია. თბილისის კამერული მუსიკის რიგით მე-14 ფესტივალი 9 ნოემბერს სრულდება. ღონისძიებას საქართველოსა და უცხოეთში მოღვაწე იანო ალიბეგაშვილი და ნინო ფავლეიშვილი დახურავენ. კამერული მუსიკის მე-14 ფესტივალი 1 ნოემბერს დაიწყო, რომელშიც მონაწილეობას ცნობილი ქართველი და უცხოელი მუსიკოსები იღებდნენ. ფესტივალის ფარგლებში გაიმართა სულხან ცინცაძის სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტის კონცერტიც. გალობის უნივერსიტეტის გუნდის კონცერტი 8 ნოემბერს ოზურგეთის ფოლკლორულ სახელმწიფო ცენტრში შედგება. ფოლკლორული ანსამბლი აქტიური საკონცერტო მოღვაწეობით გამოირჩევა. ისინი კონცერტებს მართავენ როგორც საქართველოში, ასევე ქვეყნის ფარგლებ გარეთაც. გალობის უნივერსიტეტის სტუდენტებმა ბოლო კონცერტი ნოტრდამის უნივერსიტეტშიც გამართეს. ანსამბლის საგუნდო კოლექტივების ეროვნული კონკურსის გრან-პრის და ოქროს მფლობელიც არის ამავდროულად. იუბილარი გიორგი ცხადაძე დღეს ბიბლუს სტუმრობს, იმისთვის რომ ბევრ კარგ გამოცემაზე მოგვიყვეს და გვესაუბროს და ის პირდაპირ ეთერში გვერდება, რა თქმა უნდა. გიორგი, კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ ეკა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და თქვენ. ძალიან გვიხარია რომ პირდაპირ ეთერში ვართ და მე ჩემი დაბადების დღეა და ასეთ მშვენიერ გარემოში აღმოჩნდი ამ დილიდანვე და რაც მთავარია დადებითი ენერგიებით და ემოციებით. წიგნებზე ვსაუბრობთ, ძალიან მიყვარს ხოლმე ყოველთვის როცა წიგნების მაღაზიაში შემოვდივარ, იმიტომ რომ განსაკუთრებულად სიმშვიდეა დღეს ცოტა ჩვენ უფრო ხმაური შევმატეთ აქაურობას დილიდან, თუმცა თაკო მე მგონი არ გაგვინაწყენდება. თაკო გამარჯობა. დილა მშვიდობისა. დილის მაყურებელს დილა მშვიდობისა. მოკლედ თაკო, ძალიან ბევრ მაგარ წიგნს ვხედავ აქ, მე პირადად უკვე დავათვალიერე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოდი პირველ ჩართვაში ვისაუბრობთ ბავშვებზე და საბავშვო გამოცემაზე. როგორც ვიცი, სიახლეები გაქვთ ბიბლუში. კი, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები გვაქვს ბავშვებისთვის და ერთი სული გვაქვს, როდის გაგაცნობთ თითოეულ წიგნს. თუ თითოეულს არა, უმეტესობას მაინც. მოდი მაშინ, რაც დრო გვეყოფა, გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, დავიწყოთ ახალი წიგნების წარდგენა. ბატონო, ჩემი ძალიან საყვარელი ანიმაციური
ანიმაციური გმირის გაცოცხლება მოახდინა პალიტრაელმა და შემოგთავაზა წიგნი უხის პირველი დღე სკოლაში, რომელიც ქართულ ენაზე ესე პირველად შეიქმნა მსგავსი თემატიკის წიგნი. ყდა ბალიში არის და ბავშვებს დარწმუნებული ვარ, ძალიან მოეწონებათ და სწავლასაც შეუწყობს ხელს, იმიტომ რომ ძალიან სახალისო და საინტერესო ისტორიები გადახდება ხოლმე პუხს თავს. ვინი პუხი ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი ანიმაცია იყო ბავშვობაში და ახლაც ძალიან მიყვარს და შეიძლება მეც კი წავიკითხო ეს. დღეს მაინც ჩემი დაბადების დღე, ასე რომ ყველაფერი შეიძლება. შემდეგი კი ბატონო, ზამთარი გვიახლოვდება და ახალი წელი კარს მოგვადგა და თოვლიანი ზღაპრები, ესე შემოვიდეს ჩვენ თაროზე, რადგან არის სიახლე და 15 ზღაპარი არის. ესეც ყდა ბალიში არის და შიგნით უამრავი ძალიან საინტერესო და სახალისო ზღაპარია, რომლის თითოეული გვერდიც არის ილუსტრირებული. ძალიან სახალისო და ძალიან დიდი მადლობა თაკო, ჩვენ აქ ხედავთ კიდევ ძალიან საინტერესო წიგნებს, მათ შორის ენციკლოპედია, რომელიც ძალიან საინტერესოა, მართლაც ძალიან ბევრი რამის გაგება შეიძლება და შეიძლება გაიგონ ჩვენმა ბავშვებმა. მანამდე ამინდის პროგნოზს წავიკითხავ და ბეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ დღესაც მშვენიერი ამინდი გველოდება და კონკრეტულად გეტყვით, რომ ბათუმში +22 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში აირის ტემპერატურა 23 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +23, ზუგდიდი +26, ხოლო ცაგერი +24 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 20 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთი +24, ამბროლაური 23, ახალციხე 20, ხოლო სამტრედია +19 გრადუსი სითბო. ქუთაისში სინოპტიკოსები 25 გრადუსს პირდებიან, ხაშური +19, ბორჯომი +20, ბაკურიანი +17, ხოლო გუდაური +14 გრადუსი სითბო. ცხინვალი +20 გრადუსი, გორში 20, თელავი +17, რუსთავი +20 და ჩვენი დედაქალაქი თბილისი +19 გრადუსი სითბო. მე დროებით დაგემშვიდობებით ჩვენ შემდეგ ჩართვაში ვისაუბრებთ ისევ წიგნებზე, ამჯერად უკვე დიდების გამოცემებზე, უცხოენოვან გამოცემებზე, ასე რომ დაელოდეთ ჩვენ შემდეგ ჩართვებს. გიორგი, მადლობა. ველოდებით ჩვენს მომდევნო ჩართვას. მარტო შენ არ ახარ დღეს იუბილარი. ჩვენს ეთერში კიდევ ერთი იუბილარი გვყავს, საულმე ნინოა, რომელსაც მიულოცავთ რა თქმა უნდა დაბადების დღეს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. ვერდებით ჩვენს, რა თქმა უნდა. მადლობა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სპორტის სიახლეებით მერაბ. უნდა დავბრუნებულიყავით სპორტის სიახლეებით, მაგრამ გადავწყვიტე რომ თქვენთვის პატრა გამოცდა მომეწყო. ფეხბურთის ეს მარტივი, საბაზისო წესები მინდა რომ უარს ამბობ, ვაკო მისმინე ყურადღებით მაშინ. კარგი, დავიწყოთ მაშინ ტესტის დაწყებას. არა, ეგეთი რთული მართლა არა. ვიკარნახე მაშინ. რას ამოწმებს ტესტი? საბაზისო ცოდნა გვაქვს რისი? ცოდნა ფეხბურთის. ფეხბურთის ჩემპიონატების შესახებ ფეხბურთელი. გავიგე, ბოდიში. ანუ თავიდან წესი. ხო. დავიწყოთ მაშინ ტესტის დაწყებას დავაჭერ, ხო? ტესტის დაწყება. დაიწყო. ტესტის დაწყება. ტექსტის არა. მინიმუმ ტესტის. მინიმუმ რამდენი ფეხბურთელისგან შემდგარ გუნდს აქვს თამაშის უფლება? პირველი 8, 10, 11, 13. 11. მინიმუმ ამ სიტყვას დაუკვირდით. მინიმუმ რამდენი შესვლის გაკეთება შეუძლია თამაშის განმავლობაში? თუ გაგარჩევთ 11, რავი, რა მნიშვნელობა? მინიმუმ მოიცა 8. დავაფიქსიროთ პასუხი 8. დავაფიქსირო ვაკო 8. ვერ გავიგე რა, ანაირი ჩამჭრელი კითხვა. კაი, დააფიქსირე. და ეს პასუხი არის. პასუხია. სორია, ერთი ბოჭა ეკა ხალხადა. არც ერთ თული ყოფილა. უნდა ახსნა თან ეხა, სწორად რატოა. ეს მარტივი კითხვა უნდა იყოს. ვინ არის მე-12 მოთამაშე? მეკარე. აუ. ტრენერი. ჩამოთვალე, ხო არის ამარო პასუხი. არა, მეკარე. მაყურებელი. საჯი, გულშემატკივარი მწვრთნელი ბიძინა ივანიშვილი. საჯი ალბათ, ხო? მაყურებელი. მწვრთნელი ბოდიში. მწვრთნელი, საჯი, ბიძინა ივანიშვილი, მაყურებელი, მე, ის ოპერატორები თუ ვინ? გითხარი. საჯი, გულშემატკივარი. გულშემატკივარი. იყოს გულშემატკივარი. ხო არის. გავამწვანა. გაამწვანე. გულშემატკივარი და ეს სწორი პასუხია. ხოჭა. რატო არის მწვრთნელი? მწვრთნელი მე-12 მოთამაშე, ანუ გულშემატკივარი არის სტადიონზე. გავიგე, ხო არ უნდა ახსნა. შემდეგი. ოფიციალურ მატჩში მაქსიმუმ რამდენი ფეხბურთელის შეცვლა შეუძლია მწვრთნელს? აი ეკას რომ მე-12 მოთამაშე ეგონა იმას. კარგი, ჩამოთვალე ვერსია. ვერსიები სულ მოვიწყდება. 1, 2, 4.
2. იქნება 4. 4. 4? იყოს 4. რა კარგად ეს შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. შევწყვი, ჩემი ფეხბურთელი ესენი რა ქვია მეგობრები, ეხა აი ალბათ ძალიან კარგად მომიხსენიებენ. ეთერ მოხვალ შენ. როდესაც ფეხბურთელი შევწყვი. ყურადღებით. ხო. როდესაც ფეხბურთელი ერთდროულად რამდენიმე წესს არღვევს, რომლისთვის ისჯება ის? ანუ დაარღვია მაგალითად 3ჯერ. რომლისთვის დაიჯება? 3ჯერ დაარღვია ერთ დროში. შეიძლება წაიკითხო ასოხები. ასოხები, აბა. პირველი დარღვევისთვის, ბოლო დარღვევისთვის, ყველა დარღვევისთვის, დარღვევებიდან ყველაზე უარესისთვის. უარესისთვის. დედა? ნახოთ. ეკა დაგუგლული მოვიდა. გადაგუგლული მოვიდა. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. რას კარგით ახლა. რას ნიშნავს წითელი ბარათის ჩვენება? გუნდიდან გაძევებას. იცი? კი როგორ არის? გუნდიდან გაძევებას, მოედნიდან გაძევებასა და ტურნირის მომდევნო მატჩზე მონაწილეობის უფლების შეზღუდვას, კარიერის ნგრევას, წიოქს და 1000 უბედურებას თუ გუნდის ჯგუფიდან გავარდნას. კიდე წაიკითხე. გუნდიდან გაძევებას, მოედნიდან გაძევებასა და ტურნირის მომდევნო მატჩზე მონაწილეობის უფლების შეზღუდვას, კარიერის ნგრევას, წიოქს და 1000 უბედურებას გამოვრიცხოთ და გუნდის ჯგუფიდან გავარდნას. მეორე. მოდი მაშინ ესეც გამოვრიცხოთ და გუნდიდან გაძევებას. მეორე. დავაჭირო, დავაფიქსიროთ პასუხი. მეორე, მოედნიდან გაძევებასა და ტურნირის მომდევნო მატჩზე მონაწილეობის უფლების შეზღუდვა. ესეც რა თქმა უნდა სწორი პასუხია, თუ წითელი ბარათი მიიღეთ, დისკვალიფიკაცია ერთი მატჩი და არაფერი განსაკუთრებული სხვა თუ გააჩნია დარღვევას. კარგი. როდის აქვს მეკარეს ბურთზე ხელით შეხების უფლება? ესეც მეგონი ძალიან მარტივი კითხვაა, ხო? როდესაც საჯარიმოს გარეთ არის ან ბურთი თანაგუნდელმა ჩააწოდა, დაუკვირდით? პირიქით. კარში როცა დგას, როდესაც მოწინააღმდეგე გუნდის ფეხბურთელი აწოდებს და პენალტის დროს. როდის არ აქვს მეკარეს. პირველი რას. ხო, არასწორად მე უკასრავად. როდის არ აქვს მეკარეს ბურთზე ხელით შეხების უფლება. კიდე სპეციალურად გვაბნევს მაგრამ. ვითომ არა. როცა საჯარიმოს გარეთ არის ან ბურთი თანაგუნდელმა ჩააწოდა, ეგ არის, ხო? ეგ არის, კი. დაწუნებულები კი, ხარ? შენგა გორი კი. ეგ იყოს, ეგ არის. სწორია. ბევრი დარჩა? არა. 3. პასუხი მაინტერესებს. აი, მამაზე დარწმუნებული ვარ დაიგნება განსაკუთრებით ეკა, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად მინახავს არამოყვარული ადამიანის ფეხბურთის, რომელმაც იცის რას ნიშნავს თამაშგარე მდგომარეობა. ანუ თუ არ უყვართ, მაინც არის. დარწმუნებული ვარ, რომ იცის. ხო, ვიცი რაც არის თამაშგარე. აბა, არ ჩამოგიტყვი ვარიანტებს. როდის არის ფეხბურთელი თამაშგარე მდგომარეობაში? როცა მოედნის საკუთარ ნაწილშია, როცა მოწინააღმდეგე გუნდის ბოლოს წინა მოთამაშესთან დგას, როცა მოწინააღმდეგე გუნდის ბოლო ორ მოთამაშესთან ერთად დგას და ბოლო ვერსია არის ესეთი, თუ ის უფრო ახლოს დგას მოწინააღმდეგის კარტთან, ვიდრე ბურთი და მოწინააღმდეგის ბოლოს წინა ფეხბურთელი. ბოლო. ბოლოა? შენს კაი დაგუგლული მოსულხარ ბატონო. არა, მაგდენი მაინც ვიცი. აი, როგორ ვერა. სწორია, რა თქმა უნდა, სწორია. აბა, შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. როდის ნიშნება კუთხური? ბურთი რო გადავხასე. როდის ნიშნება კუთხური? სწორია, არა, მაინტერესებს რას მეტყვა. როცა ფეხბურთელები იღლებიან, როცა ფეხბურთელი მსაჯს აგინებს, როცა ფეხბურთელი ხვდება თავდაცვაში მყოფ და ფეხბურთელი ბურთი, როცა ბურთი ხვდება თავდაცვაში მყოფ ფეხბურთელს და კვეთს კარის წრფივ ხაზს და როცა ბურთი ხვდება მეკარე, შემდეგ მსაჯს და კვეთს კარის ხაზს. ის მომეწონა ისე კარგად პირველი ვერსია იყო. როცა ფეხბურთელები იღლებიან და კუთხური ბიჭებო რა. როცა მსაჯს გაყიდული აქვს თამაში ეგეთი ვერსია არის. ეგეთი ვერსია არ არის. აქ არის მესამე ვერსია, დასაფიქრებელი ცოტა. ხო, და რომელი იყო სწორი პასუხი? როცა ბურთი ხვდება თავდაცვაში მყოფ ფეხბურთელს და კვეთს კარის წრფივ ხაზს. ეს ხო არის შემთხვევით. ნეტა. ეგ არის, ეგ ცადოთ იქნება ის იყოს. ეგ ყოფილა. დარჩა ორი კითხვა სულ მეგობრებო. რა შემთხვევაში არ ითვლება საჯარიმო დარტყმით გატანილი გოლი? დავიწყოთ ჩამოთვლა, მაშინ დარწმუნებულად ძალიან დაიბნევით ახლა. თუ მოწინააღმდეგის კარშია გატანილი, ამ შემთხვევაში არ ითვლება, გაითვალისწინეთ. თუ ფეხბურთელს საკუთარ კარში გააქვს, თუ მეკარე არტყამს და თუ გუნდის კაპიტანი არტყამს.
ბას კითხვა რა იყო ბოდიში? რა შემთხვევაში არ ითვლება საჯარიმო დათმობ გატანილი თავის კარში თუ გაიტას, აბა დანარჩენი ის არის რა ქვია, გამოირიცხა. რანაირი ხელებიც ამიწევია. მეორე ხო? ხელებიც ამიწევია მეორე თქვენს. აწერია ბოლოში ამ ტესტის შემდგენი ვინ არის? ვერა ყოფარაძე. არა. და რა მოხდა? რაღაც მოხდა. გამწვანდა და არ გამწვანდა. როდის ინიშნება 11 მეტრიანი დარტყმა? როცა საჯარიმო ხო, ნუ მოვნიშნეთ აქ როცა საჯარიმო გარეთ ფეხბურთელი წეს, არღოს და ბურთი რაღაცა და პასუხია რეალურად, როდესაც ფეხბურთელი საჯარიმოში მეტოქესთან მიმართებაში არღოს წეს, ან ხელით ეხება ბურთს. ეს იყო პასუხი. ეხლა ვნახოთ შედეგი. უკვე შედეგზე ვართ. 9 გამოგვიცნია 10-დან. მხოლოდ ერთი რა შეგუშალო? აი ეს ბოლო. მართლა. 11 მეტრიანი, როდის ინიშნება 11 მეტრიანი და გადასარავი შედეგია. კარგია, ყოჩახერა. მე არ ველოდი ეკაზგან ესეთ კარგ შედეგს მართლა. მოგესალმებით. გულწრფელად. მადლობა. მადლობა თქვენ ესეთი კარგი პასუხებისთვის. ჩვენს როგორი კოლეგები პასუხი გაგეცით? ჩვენს ეთერში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ძალიან მალე და შემოგვერთდება მალე სტუმარი, რომელიც ჩვენს არხზე ახალ ძალიან კარგ გადაცემას იწყებს, ასე რომ გირჩევთ არ გამოტოვოთ დროებით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ორბელიანის სკვერში, ღიაცის ქვეშ უქმებზე შეგიძლიათ ოჯახის წევრებთან ერთად გაისეირნოთ და ქუჩის მარკეტი დაათვალიეროთ. 50-მდე მეწარმე ექსკლუზიურ პროდუქციას წარმოადგენს. უფრო მეც ქარავანზე ჩვენი სტუმრები საუბრებენ მომდევნო საათში. ვისაც გიყვართ წიგნების კითხვა და გაინტერესებთ, რის წაკითხვას გურჩევს საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი წიგნის ავტორი, ამას ცოტა მოგვიანებით გიჩვენებთ. რამდენიმე წუთში შაბათ-კვირა საკითხავი წიგნების სიას დავით ორაშვილისგან მოვისმენთ. რა ბაზარია, ასე ქვია, სივრცეს, რომელიც 12-მდე დამოუკიდებელ პორტრეტს პროექტს აერთიანებს, ვინტაჟური სამოსი, ქართველი დიზაინერების სამკაული, თანამედროვე ხელოვანების ნამუშევრები და კიდევ უამრავი სხვა უფრო მეც უკვე ანი მარღანია მოგვიყვება. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს უნდა ვისაუბროთ პროექტზე რა ბაზარია. ეს გახლავთ სივრცე, რომელშიც ერთიანდება რამდენიმე ვინტაჟური მაღაზია. აქ შეხვდებით სამოს, დაწყებული 50-იანი წლებიდან დამთავრებული 90-იანი წლებამდე. ეს გახლავთ სტილი, რომელიც საკმაოდ პოპულარულია და ბევრი ადამიანი ირგებს ამ სამოს, მოსწონთ, იცნევენ. თუ რას გულისხმობს ეს პროექტი და რა ხდება ამ სივრცეში, ამას უფრო ვრცლად ჩოკოსგან გავიგებთ. ჩოკო, დილა მშვიდობის. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო სივრცეა, მრავალმხრივ დატვირთული და ძალიან კონცეპტუალური. რა იყო იდეა, როდესაც იწყებდით ამ სივრცის შექმნას? გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დილა მშვიდობის. იდეა მთავარი იყო ის, რომ ჩვენ საკმაოდ ისეთი მოყვარულები ვართ, აი ძველი სამოსის, განსაკუთრებით მეორეული გამოყენების სამოსის, რადგან საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, როგორც აი ჩვენ ყოველთვის ამას ვახსენებთ, მნიშვნელოვანი არის მისი რისაიკლინგი, ანუ შემდგომი ცხოვრების განვითარება, როგორც სამოსის, ასევე სხვა ნივთების. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენი პირველი მაღაზიის შექმნის მერე, ვენტილატორის შექმნის მერე, შეგვიძლია პროექტი, სადაც მომხმარებელს ერთ სივრცეში შეხვდებოდა ყველა ის ადამიანი, რომელიც მაღალი სოციალური პასუხის გებლობით გამოირჩევა. ამიტომ ამ სივრცეში ყველაზე უნიკალური არის ის, რომ ადამიანს შეუძლია მოვიდეს, ნახოს სხვადასხვა ნივთები, ნახოს სხვადასხვა აქსესუარები, რომლებიც ასევე არის ქართველი არტისტების ხელნაკეთი ნივთები და დაესწროს ძალიან უნიკალურ ვორქშოპებს, ან რაღაც არტისტულ საღამოებს და ამ შემდეგ. ხოთვალიეროთ სამოსი, იმიტომ რომ მაინტერესებს მეც და დარწმუნებულია რა ინტერესებს ჩვენს მაყურებელსაც. სამოსის დათვალიერება საინტერესოა და ასევე საინტერესოა იმ პროექტების გაგრძელება, რომელიც ჩვენ გვაქვს და გვექნება, გვქონდა და გვექნება კიდევაც. ანუ მანამდეც ძალიან ბევრი ესეთი მარკეტი გავაკეთეთ, რომელსაც ძველ ზმანები დავარქვით, თან ზმანებია, თან ძველია, თან მოგწონს, თან ახალი ქართული სიტყვა და შესაბამისად ამის გაგრძელება ადეკვატური იყო ზუსტად ორბელიანის მოედანზე, კი ბატონო, მარკეტი, რომელიც ამ უიკენდზე, ამ უქმეებზე გაიმართება, სადაც აი ამ ძველ უბანს ახალი სიცოცხლე შეეძინა, სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ ნახეთ და შესაბამისად აი ძალიან ესეთი კონცეპტუალური იყოს და ძველი სამოსის იქ წარდგენა. ამიტომ ჩვენ აი მთელს ამ პროექტს ნახავთ ამ უქმეებზე იქ და მოდი ვნახოთ ერთ-ერთი პროექტი ახლა. ეს არის ბუგი. ძალიან საინტერესო სამოსია. აქ შემოსული ყველა დამთვალიერებელს აქვს გაღოცება აღრთოვანება სახეზე მე შევამჩნიე და ძალიან კარგია. მეც რაღაცა ლამაზი ფერია ძალიან და მეც ჩავიცნევ.
ანუ ეს სამოსი წარმოდგენილი იქნება ამ უქმეებზე ორბელიანის მოედანზე. ისევე როგორც სხვა ბევრი აქტივობა თვითონ ორბელიანზე, ერთ-ერთი კუთხე გვექნება ჩვენ რა ბაზარიას და შეგიძლიათ მოგბრძანდეთ, ნახოთ საერთოდ რა ბაზარია, რა ხდება ან აქ, მოგემსახურებით და წაგიდგენთ ყველაფერს რა, რაც მოუტანია ჩვენამდე 50-იან წლებს. იმისთვის რომ გავარკვიოთ თუ რა სამოსია ამ სივრცეში წარმოდგენილი და რა სტილის სამოს შეუძლიათ ნახოთ აქ მოსულ დამთვალიერებლად, ამისთვის ელენე გავაშელიშვილს უნდა მივესალმოთ. ელენე, დილამშვიდობის მოგესალმებით. რომ დაგვათვალიერებინოთ რა არის წარმოდგენილი ამ სივრცეში და რაზე არის მოთხოვნა. მოთხოვნადი გახდა ეს ტანსაცმელი ძალიან და ძალიან კარგია ეს. ჩვენთან ზოგადად ყოველთვის მოთხოვნადი იყო, უბრალოდ საქართველოში ყოველს უყარს გამოიყურებოდეს რაღაც და უნიკალურად, ყოველთ დილობს, თქვათ, არ იყოს ძალიან ტრენდული და იყოს თავისებურად ჩაცმული. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტის აკეთება თავიდან, გვეგონა რომ ანუ გარკვეულწილად რას წარმოადგენდით, უნდა გაგვეთვალისწინებია, ამიტომ მე მიყვარს ძალიან მოთხმოციანები. შემიძლია გაჩვენოთ ესეთი ქურთუკი, რომელიც არის მამაკაცის. ეს მაგალითად ჩამოვიდა ისტანბულის ინტერვიუ მაღაზიიდან, რომელიც მე ძალიან მიყვარს. საიდან ხდება მოძიება ამ ტანსაცმელს? ძირითადად, ანუ ყველა პროექტს თავისი მიმართულება აქვს, მაგალითად, ანუ არის ჩვენ პროექტი, რომელიც ამერიკიდან ჩამოდის, თქვათ მას სამოსი, არის იაპონური, თქვათ ფრანგული, ყველა პროექტი თავის ადგილობრივი, კი, რა თქმა უნდა. ადგილობრივ ბაზარზეც მოვიწიებთ ხოლმე. ეს არის მამაკაცის ხაზი. კი. აქ არის მამაკაცის სამოსი წარმოდგენილი, ძირითადად ეს არის ჯინსები, ბომბერები, ქურთუკები, ლაბადები, არ ვიცი, ვის რა უყვარს. მამაკაცები რამდენად ხშირად გსტუმრობენ? ქალბატონების აქტიურობა შეინიშნება, დღესაც აქტიურად მოდიან. სპარტიშოლის იცით ეჩვევიან, იმიტომ რომ მამაკაცებსაც ჩვენთან ძალიან უყვართ ჩაცმა, ამიტომ ცოტა უჭერთ ხოლმე თავიდან მოსვლამ, მაგრამ ერთხელ თუ მოდიან, მე ხშირი სტუმრები არიან ჩვენ. აქედან შეგვიძლია ქალბატონების რაღაც ნივთები დავათვალიეროთ, ეს თუნდაც ჯინსის. კი. ულამაზესი 80-იანების კაბა, რომელიც არის ისეთი დეტალებით. მე მგონი ყველას ახსოვს ეს, დედაჩემის პერიოდი მახსენდება ყოველთვის. რადგან იმ პერიოდში ძალიან აქტუალური იყო ეს მოდელი. აქ შეხვდებით ყველაფერს, ყველანაირ სტილს, ეს იქნება საღამოს კაბები, თუ ყოველდღიური, ასე ვთქვათ, თბილი, ჩასაცმელი იგივე ქურთუკები, ესეთი ნაქსოვი. მაგ ყველა მომხმარებელი იპოვის თავისთვის, გააჩნია მთავარი რას ეძებს. ყოველთვის ვეხმარებით ხოლმე, კითხულობთ, თქვათ, რა ინტერესებს, ამ შემთხვევაში თუ რაღაც კონკრეტული მიმართულება და კონკრეტული ნივთი უნდა, დავეხმარებით ყველას, ვინც მოვა ჩვენთან. ეს სივრცე არ არის მხოლოდ მინტაჟური სამოსის მაღაზია, ამ სივრცეში ძალიან საინტერესო პროექტები იგეგმება. სწორედ ასეთ პროექტს უმასპინძლებს ეს სივრცე დღეს საღამოს, რომელზეც უფრო ვრცლად და კონკრეტულად 1 საათში ვისაუბრებთ. კარგი ბაზარია. დევნო საათში ხო, ბაზარი ნამდვილად კარგია. არ ვიცი, გიყვართ მინტაჟური სამოსი? კი, მეყვარს. ასე რომ ჩვენიერი ადგილია მას თქვენთვის. მათ ვინც საზოგადოებრივი ტრანსპორტით ხშირად მგზავრობს, კარგად იცის, რომ იქ სახლიდან სამსახურამდე ან პირიქით უამრავი განსხვავებული ადამიანის ნახვაა შესაძლებელი. საქმიანი ბებუები, რომლებიც ბაზრობიდან ხელდამშვენებულები ბრუნდებიან სახლში, სკოლიდან დაბრუნებული პატარები ან უბრალოდ მგზავრები, რომლებიც საშუალებას არ გაძლევენ გამოიცნოს საით მიდიან. ონჯის რუბრიკაში 15 ყველაზე უცნაურ მგზავრს გიჩვენებთ, რომლებმაც საზოგადოებრივ ტრანსპორტში სახალისო და ამავდროულად უხერხული სიტუაციები შექმნეს. პირველი არის აი ეს ფოტო, რასაც ახლა ხედავთ, თმაში როგორ აქვს, ხო, თმაში სანამ მივალთ, აი ეს არის ერთნაირი თავებით, 5 მამაკაცი პრინციპში და კომენტარია გაკეთებული ტყუპები ხომ არ არიანო პრინციპში. მართლა როგორ დაებთხო, რომ ეს ერთმანეთის წინ ჩამწკრივებლების ხედან ესეთი უცნაური ვარცხნილობით მამაკაცები. შემდეგი ფოტო არის ძაღლი, რომელიც აბსოლუტურად ბოლომდე არის ჩაცმული, ქვედა ბოლოაცვია, ფეხსეფეხსაც მელიაცვია. ქვეყანა ხორწერია. არა, ქვეყანა არ წერია. ქურთუკიაცია, ხელთათმანები და ესე ბოლომდე და ესე მშვიდად ბავშვით უზის თავის პატრონს ხელში, ისე რომ არც კი აპროტესტებს ამას, საკმაოდ კომფორტულად გრძნობს თავს. შემდეგი ფოტო არის მამაკაცი, რომელსაც ჯიბეში ყავს წრუწუნა და კაცმა არ იცის, იცის თუ არა თავად რომ მარტო არ არის და მეგობართან ერთად მგზავრობს. წრუწუნა თქო თუ ან შემოყარულია, ან შეიძლება ჩაუხტა სულად საზოგადოებრივ ტრანსპორტში კაცმა არ იცის. აი ეს მამაკაცი, რომელიც ესე მშვენივრად ზის ტელეფონში ან თამაშობს, ან ახალ ამბებს ეცნობა და ხელში უჭირავს ტელეფონი ძალიან ისეთ საინტერესო
кейსით, ჩასადებით, რომ აშკარად ხაზს უსვამს იმას, რომ მას სახლის დავაგება უყვარს. ფერებში აქ ფერში შეუხამა კაცმა არის. შეხამებული აქვს სპეციალურად. აქ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ იმ ადამიანების ხედვა, ვინც იმ მომენტში ამ ყველაფერს აღიქვას და იღებს ფოტოს. ხო, ეს ხო აშკარად მგზავრების მიერ გადაღებული ფოტოები არის, რასაც შემდეგ უკვე ჩვენ გვიზიარებენ. აი ესეთ უცნაურ ფორმაში შეიძლება ნახოთ ადამიანი, შეიძლება ჰელოვინის დღე იყო, უბრალოდ კითხვა გაუჩნდა ავტორს, რომ ნეტავ ამას თუ სჭირდება საერთოდ ავტობუსის ბილეთიები. მაგრამ პრინციპში დაჯერიმებაც ალბათ რთული იქნება, შეიძლება ისე შეგეშინდეს, რომ და ნუ ამოცნობა იქნება, ამოცნობა იქნება. რაღაც აქციები დააკისრო. ქალბატონი, რომელიც ზის, შეიძლება ერთ შეხედვით ვერ მივხვდეთ რაში საკმარისი სტრატეგიაა. ქალბატონს დაახლოებით 1 ასაკის არიანთან ერთნაირი ქორთოკებით. ეხლა დავაკვირდით. და დაახლოებით ის მდგომარეობა არის, როდესაც წახვალ წვეულებაზე და შენს ახალ შენაირი გავა. ამიტომ როგორც წესი, აი ესეთი ადგილები როგორც არის რა, ბაზარია, კარგი ადგილია ხოლმე ესეთი უნიკალური და რაც არ იწმება სხვას. 3 და 5 არ იქნება და ფასდაკლებით არ გაიღებ. შიადა რაქნას ასეთი სათაური აქვს აი ამ ფოტოს, სადაც ესე ტაქსა ძაღლი, რომელიც მშვენივრად გრძნობს თავს, თავის საჭმლით მოგზაურობს, როგორც ჩანს, თან მიბმულია მაწაიქცეს. აი რომ ამოდიან, თქვენ ბილეთი გააქვთ ესეთი. შეიძლება ძღოლის არის სოლო. ბილეთი შეიძინეთ. და ასე იბნებს ხო? დაყავს და ატარებს აქეთი. და ეტყობა მოშივდა. დაბმული არ უნდა იყოს რა. მოშივდა, აბა დაბმული რო იყო შეიძლება გავყოს. ვინმე არ გაგლიჯოს. არა, კარის გაღებაზე გაშება გაიქცეს. ალბათ ყველას გვახსოვს ტელეღიპუცები, ანიმაცია ჩვენს ბავშვობაში იყო. ხო, როგორც გახსოვს. მუსიკაც ხო, ტელეღიპუცები. და რაზია განზრდილი მე. ამდენი წლის შემდეგ ახლა თუ გინახავს თავიდან უყურებ ხო? თავიდან მივხვდები რამზიმე ბავშვები მქონდა. აუ ისე ერთი ნუ წადო. ესენიც ალბათ ხო სადღაც წვეულებაზე მიდიან, საკმაოდ ბევრი არიან, ხო 4 ტელეღიპუცა იყო პრინციპში ერთ ავტობუსში. და უცნაური ვარცხილობით მამაკაცი, რომელიც გარედან არის გადაღებული, ქვეყანაც ალბათ აქაც ვერ ამოვიცნობთ, რომელია, ასეთი საოცარი ვარცხილობა აქვს მის თმებს, ხედავთ პრინციპში, ალბათ გაუჭირდებოდა კიდევაც ავტობუსში ასვლა ამ თავის ვარცხილობით. ჩემ მეგობარ ერთ-ერთ შემბზარეულს მაქონებს რატომღაც. და ეს ქალბატონი, შემდეგი ფოტოა ქალბატონი, რომელიც აი ესე უამრავი თავისუფალი ადგილია და ის დგას. მაინც. აი ესეც როგორი პერსპექტივა აქვს იმას რა ქვია ფოტოს. ხო, დაახლოებით ერთი. თან ისაა, ხო, აბსოლუტურად ერთნაირი ფერში არიან, მისი კაბა არის მისი კაბა და არა მარტო ლურჯ ფერში ესე კუბიკებით არის და ზუსტად იგივე არის, იმეორებს პრინციპში ავტობუსის სავარძლის ფერს და ფორმას. ხო და შეიძლება ეს უბრალოდ კი არ დგას. ვაგიტო დადგა რომ ვაგიტომას დააყენეს და ფოტო გადაიღოთ, რომ ერთნაირი უყურღოლად იგზნო თავი არ დაჯდა. და შემდეგი ძალიან კარგი ბავშვია, გოგონა, რომელიც სავარაუდოდ ემზადება ალბათ გამოცდისთვის და გადის გაკვეთილს იმისთვის, რომ გამოიყვანოს სხვადასხვა ავტობუსში ემზადება. ფორმულა. აუ, ეხლა გამახსენე ეს ავტობუსში ხდება ეს ყველაფერი. ანუ ეს ამ ფორმულის ფოტოა ნამდვილად. და ეს მამაკაცი არის ძალიან კარგი, უყურებს ტელეფონში. დამადიდებელი. ეს თუ არ ხსნები ეს მოწყობილობა არის იმისთვის, რომ ხო იუველირებს აქვთ, რომ შეამოწმონ ქვების ქვის ხარისხი, ანუ ძალიან დიდ მასშტაბზე ადიდებს ობიექტს, იმისთვის, რომ ხო კარგად გაარჩიო ხარვეზი, ბრილიანტს აქვს თუ არა და ეს ძალიან წვრილი ფონტით არის დაწერილი ეთყობა ტექსტები და შეიძლება გატეხილი აქვს ეკრანი და ესეც რა აკვირდება. არ ვიცი რა აქვს მიზანი, მაგრამ ფაქტია რომ ესეა, ეს ადამიანს არ ვიცი რა ხდება, ალბათ ან ნასვამ მდგომარეობაში ან არ ვიცი, რატომ გზავრობს ასეთ მდგომარეობაში, თან ხელითაც იჭერს, ხო? მე მგონი ვარჯიშობს უბრალოდ რა, აი რატო გადავწყვეტეთ რომ აი ეს და მაინც არ ვიცი, ეს ჩემი ვერსია იყო, მაგრამ აი ჩაჭიდებულიც არის, კარგად რომ ბოლომდე არ ჭავარდა. დილით ვერ მოასწრო ვარჯიში და დილით ვარჯიში ვერ მოასწრო. და სანამ ავტობუსში მანამდე გადაწყვიტე რომ ცოტა ხანი. სმაჭამის თემას აგრძელებს მომდევნო ფოტოც, სადაც აი ჩვეულებრივად უფრო აქვს დაშლილი, სასმელიც აქვს ხოლმე ეს ალბათ მე ეს არის. რატომაც მგონია რომ მეზობელი ქვეყანა იქნება. მეც ეგ ვიფიქრე. ფაქტია. სასმელსაც ეტყობა რა არის და ესე კეიპობს პირდაპირ შეგვიძლია მარტო. შეიძლება ეს იყო მე გადაყუდებული მდგომარეობაში.
და ფოტოები არიან, ჯერ ის ნოყოფილიყო და მე ის ფოტო ნოყოფილიყო. და ეს არის შეიძლება ბალეტის მოცეკვავე სადაბიანი, ან უბრალოდ სწორად სიარულს სწავლობს, ან არის მის საყვარელი პოზა, ესე უცნაურად. მოცეკვავეებს ახასიათებთ ასე სიარულის დგომით. თან ელოდება თავის გაჩერებას ალბათ რომ ჩავიდეს. პირველი პოზიციაა, ხო, ესე ფეხები აღონ ხუსლები უნდა კონდეს. მესამე პოზიციაა ეს თუ არ ვიცი. ესე კარგად იცი ბალეტი ხო ესე არა, ქართულ ნაციონალურ ცეკვაზე დავდიოდი და იქ ბალეტს გავდიოდი. ანუ რაღაც მოძრაობებს. საინტერესო, რას არ შეხვდებით მოკლედ ავტობუსში. ისე შეიძლება მოვიმარჯვოთ ტელეფონები და ჩვენც იქნებ საინტერესოს გამოვკრათ ხელი სივრცეში რაღაც შეგროვდეს ჩვენს ავტობუსში. კარგი და საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენთანაც ბევრი იქნება ესეთი. დარწმუნებული ვარ, არ დავუყურებთ ეგეთი თვალით, რომ რაღაცა არა, შეიძლება აკვირდები, შეხვდები უცბად და უბრალოდ რაღაც გამახსოვრდება, იმიტომ რომ არ იღებ და არ უნდა დავაკვირდე მაქსიმალურად ახლა დღეიდან. კარგი, დავალება გაქვს მოკლედ და თვის ბოლოს მერე შენი კოლაჟი უნდა შევკრათ. კოლაჟი შეკარიბო. კარგი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გუშინ თამარ კანაშვილის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. წიგნი დაყოფილია ორ ნაწილად. პირველ ნაწილში გადმოცემულია ნამდვილი ისტორიები ცხოვრებისეული გამოცდილებიდან, ხოლო მეორე ნაწილში ინტერვიუების სერია ეხება ინტერვიუების სერიაზეა, რომელიც ავტორი წარმატებული ადამიანებისგან იღებს. თამარ კინაშვილის წიგნში მოთხრობილია პრაქტიკული ისტორიები თვითგანვითარებაზე, გაყიდვაზე და პოზიტიურ აზროვნებაზე. ავტორის თქმით, ეს ის ისტორიებია, რომელმაც ადამიანების ცხოვრება შესაძლებელია შეცვალოს უკეთესობისკენ. წლების განმავლობაში ვცდილობდი, რომ წიგნი დამეწერა და არ გამომდიოდა, ორჯერ უკვე არსებული წიგნი წავშალე და დავიწყე სრულიად ახლიდან, იმიტომ რომ ეს ის არ იყო და ზუსტად ადამიანებს უსურვებ, რომ სანამ არ იპოვიან, რაც ეს ის არის და რაშიც გულს ჩადებენ და არ იქნებიან ძალიან გულწრფელები, იქამდე არ ღირს დანებება. წიგნი არის თვითგანვითარებაზე და მკითხველებისადმი არის, ვინც ეძებს ცვლილებებს, პროგრესს და მზად არის, რომ საკუთარ თავში ჩადოს ინვესტიცია. თამარს უწერია წიგნში თავიდანვე, რომ თავიდან იყო სიტყვა, მაგრამ თავიდან იყო აზრი. და ეს აზრი საკმაოდ საინტერესო მნიშვნელოვანი ავტორების მიერ არის გადმოცემული წიგნში პრაქტიკული რჩევების სახით, მაგრამ მნიშვნელოვანი არა მხოლოდ პრაქტიკული რჩევები, არამედ პრაქტიკული უნარები, რომელსაც ასწავლიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ თუ კიდე ჩამოყალიბდე პროფესიონალურად, ცხადია უნდა უსმინო პროფესიონალებს და მათ შორის იმ ხარვეზების და იმ შეცდომების შესახებ, რომელიც მათ ცხოვრების გზაზე დაუშვეს. ბოლო დროის ყველაზე ხმაურიანი ფილმი საქართველოში სწორედ დღეს არის დაგეგმილი დაჩვენ ვიცეკვეთ საპრემიერო ჩვენება. ოსკარზე წარდგენილი პირველი ქართული გეი დრამის ჩვენების ჩაშლას გეგმავენ ჰომოფობიური განწყობის მქონე ჯგუფები. პრემიერამდე რამდენიმე საათით ადრე ელენე ხაჭაპურიძე შეაჯამებს ფილმის ქართულ და საერთაშორისო შეფასებებს. დაჩვენ ვიცეკვეთ, როგორც პირადი, ისე პოლიტიკური კინოა, რომელსაც რომანტიკული და საგანმანათლებლო შინაარსი აქვს. ეს არის კონსერვატიული საზოგადოების მკაფიო პორტრეტი, რომელიც დევნის იმ მოქალაქეებს, ვინც ტრადიციას უპირისპირდება. ლევან აკინმა ქართული კულტურის ტრადიციული ნაწილის ქართული ცეკვის თემაზე შექმნა თავისი შინაარსით გარდამტეხი კინო, რომლისთვისაც ისეთ ემოციურ ფორმას იყენებს, რაც ეკრანზე აქამდე არ გვინახავს. დაჩვენ ვიცეკვეთ წლის საუკეთესო ქვიარ ფილმია. ხაზგასმას იმსახურებს მთავარი როლის შემსრულებელი ლევან გელბახიანის მომნუსხველი და დეტალებს ორიენტირებული შესრულება. განსაკუთრებული შექების ღირსია ფილმის ვიზუალური ენა. ოპერატორის ლისა ფრიდელის კამერა აუდიტორიას ეხმარება ფილმის გმირებს თანაუგრძნოს. ვინ არის ეგ ბიჭი შენ ძმა შვაღამისას რომ დღეს 8 ნახევარზე საქართველოში ერთდროულად რამდენიმე კინოთეატრში წლის ყველაზე რეზონანსული ფილმის პრემიერა გაიმართება. დაჩვენ ვიცეკვებთ, ქვიარ სიყვარულის ისტორიის რეჟისორი ქართული წარმომავლობის ლევან აკინია. ფილმის პრემიერა საქართველოში გადამღები ჯგუფის რეჟისორისა და მსახიობების გარეშე ჩაივლის. საპრემიერო ჩვენებას ჰომოფობიური მოტივებით ჩაშლით ემუქრება ლევან ვასაძე, ქართული მარში და გურამ ფალავანდიშვილი. მათი განცხადებით კინოდარბაზების დაკავებას და ჩვენების ხელის შეშლას გეგმავენ, როგორც თბილისში, ასევე ბათუმში. სურათის კინოთეატრებში ჩვენებას ეწინააღმდეგება საქართველოს საპატრიარქოც. ფილმის დაანონსებულ ჩაშლას შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებით გამოეხმაურა. უწყების ცნობით ისინი მართლწესრიგის დაცვას უზრუნველყოფენ. ქართულ ცეკვაში სექსუალურობის ადგილი არაა. საქართველოს კინოთეატრებში ფილმს მხოლოდ 3 დღეს უჩვენებენ. პრემიერამდე 4 დღით ადრე კინოსეანსზე დასასწრები ყველა ბილეთი გაიყიდა. უსაფრთხოების გაძლიერებული ზომების გამო მოხსნილია კინოთეატრების სხვა ფილმების ჩვენებები. ასე იმზადებიან საქართველოში. მანამდე კი სურათმა უკვე არაერთი საერთაშორისო ფესტივალი მოიარა.
და ჩვენ ვიცეკოთ, პრემიერა პირველად კანის კინოფესტივალზე გაიმართა. ფილმმა დადებითი შეფასებები მიიღო, მათ შორის ქართველი კინოკრიტიკოსებისაგანაც. ავარ ანსამბლში ჭირდებათ ერთი მოცეკვავე. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ შვედეთმა ფილმი ოსკარზე უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში წარადგინა. კინოაკადემიის გადაწყვეტილება იბრძოლებს თუ არა წლის ყველაზე პრესტიჟული ჯილდოსთვის 2020 წლის იანვარში გახდება ცნობილი. ფილმმა უკვე არაერთი საერთაშორისო პრიზი მოიპოვა. ოდესის საერთაშორისო კინოფესტივალზე გრან-პრი აიღო. მთავარი როლის შემსრულებელს ლევან გელბახიანს კი სარაევოს ფილმის ფესტივალზე კაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის მთავარი ჯილდო გადასცეს. და ჩვენ ვიცეკობთ ასევე ჩიკაგოს საერთაშორისო კინოფესტივალზეც დაჯილდოვდა. პრიზი ფილმმა ქუიარ თემატიკაზე შექმნილი დრამის კატეგორიაში მოიპოვა. წარმატებული საფესტივალო მოგზაურობა გრძელდება. უცხოელი მაყურებლისგან დადებითად შეფასებული ფილმი დღეს ქართველი მაყურებლის წინაშე წარსდგება. თუმცა რამდენად მოახერხებს დამსწრე საზოგადოებამ შვიდ გარემოში ფილმის შეფასებას, ეს უკვე საღამოს 8 საათზე გაირკვევა. გავაგრძელებთ გადაცემის ერთ-ერთი მთავარი თემით. ჩვენს არხზე სიახლეა ძალიან სერიოზული იუმორისტული გადაცემა იწყება. ორშაბათს 11 ნოემბრიდან თითქმის ყოველდღე მიშა მშვილდაძე იუმორისტულად მიმოიხილავს დღის მიმდინარე ხან სასაცილო, ხან საინტერესო და ხანაც საშიშ მოვლენებს. მიშა დღეს ჩვენი სტუმარია, დილა მშვიდობისა მიშა და მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის რომ შეძლებას მაძლევთ რომ გადაცემაზე ვისაუბროთ. მიშა, პრინციპში წინა სიუჟეტიდან გამომდინარე თემების დეფიციტი არ იქნება. არა მგონია, რავი, მოწყენილობა აქ ბოლოს როდის იყო აღარც კი მახსოვს და იქნება ამბები ხო ცხადია, ნუ იმედი გვაქვს რომ ცოტათი უფრო დაალაგებული ამბებიც იქნება ეხა ეს. მარტო ის არ არის, რა ქვია, დღეს ვიღაცას ეწერა დილა უთენია რომ ხუმრობა დაგვხდება Facebook-ზე, რომ ეგეთი დღე გამოვაცხადოთ. შენთვის კინოს ყურების არ დაცლის დღე. ой, кай. რაღაცა ეს აქვს, ეს ამოცანები საიდან ჩნდება, არ ვიცი, ვიღაცაებმა რაღაც კინო არ უნდა ნახონ, ან უნდა ნახონ. ხო და იმედი მაქვს რომ ესეთი ამბები, იმედი მაქვს კი უბრალოდ დარწმუნებული ვარ რომ თან საარჩევნო წელი მოდის ახლა სიგიჟის ვოლუმს ბოლომდე აუწევენ ყველანი რა და შესაბამისად ისეთი დღეები და ისეთი ამბები იქნება რომელზეც რომ არ გამოეხმაურო, არ დაცინო არ გააშაყირო უბრალოდ არ შეიძლება. მე მგონი ცოტა მეტი გჭირდება ხო, იმიტომ რომ მე თან გშველის არა, აი ეგ მაინც რო არ იყოს. ხუმრობა. მე მგონი იმდენად არ უნდა იყოს. რავი, საბჭოთა კავშირშიც და მე არ მახსოვს ამაზე უფრო ისეთი რეჟიმი მე არ მოვსწრები ვარ ყოველ შემთხვევაში. საბჭოთა კავშირშიც ხუმრობა და ეგ ის იყო რა, ეხა ტელევიზორში და ეგრე არა, მაგრამ ნუ რაღაცა ნიანგი ჟურნალი გამოდიოდა სადაც ორიოდ ინტელიგენტს ჰქონდა უფლება რომ გაეკრიტიკებინა ორიოდე არაინტელიგენტი. აი ხო ეგ ის არის რა, ეგ ყოველთვის პოპულობს თავის გზას და ადგილს რა და ხო ხალხი ქუჩაში მერე მაინც ხო ხუმრობს, იმიტომ რომ სხვა რა გზა გაქვს ადამიანს ხო. მე მაინტერესებს ეს აი ინსპირაციის წყარო არის, აი ინფორმაციის წყაროები ხო ბევრია ეხლა ხო ინტერნეტი, ტელევიზია, რეალურ ცხოვრებაში ხშირად გიწევს ადამიანებთან კომუნიკაცია. საიდან არის ყველაზე დიდი წყარო, სად არის იმ თემების, რასაც მე შლი ხოლმე? დიაში, რავი, ბევრი წყარო გვაქვს რა. ერთ-ერთ სამთავრობო არხს მაგალითად აუცილებლად დაუვლით ხოლმე თუ რამე მოხდა, იმაზე უარესი ამბები მსოფლიოში აქვს ხოლმე, იმას უკვე შეგროვებული რა. აქვს. აი რაღაცა მოხდა. აქ რავი არავინ წაიღო ქარმა ის ეგრევე შეგროვებული აქ ხოლმე რეები წაუღია ქარს ჩვენზე უფრო განვითარებულ ქვეყნებში. საინტერესო ტაქტიკა. ხო, არის, ნუ ინტერნეტი ზოგადად ის არის რა, საკუთარ ის აქვია თან მე შენი ფრენდებიც ხო ისე ყავს უბრალოდ და აი გიმოდელირებენ თუ რამე სიგიჟე მოხდა ქვეყანაში ეგრევე რავი. შორს წასვლა და ძებნა ბევრი არ გჭირდება მოკლედ. მე მომეწონა Facebook გვერდზე გადაცემას უწერია საქართველოში და სამყაროში სერიოზულობის დეფიციტის გამო შეიქმნაო ეს. კი. ხო, ეგეთ კალამბური მოვიგონოთ რომ სერიოზულობის დეფიციტი არის სამყაროში. იდეაში მართლა არის სერიოზულობის დეფიციტი სამყაროში. შესაძლოა, არ ვიცი, მე გავიზარდე და სხვა თვალით უყურებ ამას თუ მართლა ეგეთი განცდა მაქვს ახლა რა, იმიტომ რომ
რავი, ბევრი ქვეყნის ბევრი ლიდერი მაშინებს რა მარტო ერთი პუტინი რო იყოს. რაღაცნაირად დამოღამებული გვაქვს რა, ამას შევეგუებოდით რა და ეს მსოფლიო ლიდერების კრიზისი და ზოგადად სამყაროს კრიზისი მართლა ისახება რა მე ჩვენ ქვეყანაზეც რა, ესეთი მიგდებული და მიტოვებული ხო სამყარო როცა მოვლილია თავის მხრივ. მე ჩვენნაირი ქვეყნები არ ყავთ ხოლმე რა და ეხა რა ვიცი, რამდენიმე წელი ვიყავით წელიწადზე მეტი ელჩის გარეშე ამერიკის მაგალითად. კიდევ ბევრი ეგეთი ამბავი არის რა, რომ ცოტა ჩანს, რომ ჩვენს მიმართ ინტერესი სამყაროს როგორ თქვათ, დაკარგული აქვს კი რაღაცა სხვა ინტერესები გაუჩნდა ჩვენზე უფრო ისეთი ძლიერი და შესაბამისად ჩვენი პასიურობას ეხლა არაფრით არ გამოვა. ხო და ზოგადად ხო მსოფლიოს ეს სიგიჟე არის ჩვენს ქართულ ადგილობრივ სიგიჟეზე არ ეკლილი ერთის ხრი და მეორე სხვა ჩვენის ხრი არ ვაკლებთ. თან ეხლა ამ სიგიჟეს ხო ის არის რა ქვია ამოდელირებ რა და ნელ-ნელას დიდა ეხლა ის არის მართლობის მეორე ვადის ბოლოს უბრალოდ ის არის რა ეს სამყაროს კანონია რომ სიგიჟეები უბრალოდ ძალიან ბევრი გროვდება და ისეთები ღარიჩება გასაკეთებელი რა ძალიან ექსკლუზიურები ხო სპირალში შედის და ნელ-ნელა სწრაფდება შესაბამისად ეს საარჩევნო წელიც არ ვიცი რა ძალიან საინტერესო წელი ველოდება ძალიან მარტო მუშაობ თუ არიან სცენარისტების ჯგუფი არიან დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი ვართ მთლიანად ყველანი რომლებიც აი ამ ამბებს ვათვალიერებთ, ვიგონებთ, ვეძებთ, მე ვაწყობთ იქ რაღაცა ლიტერატურულად. თუ შეგვიძლია რომ თქვათ რომ კონკრეტულად ვის სულ ფიქრობ ხოლმე მაგაზე რომ კონკრეტულად ვისთვის არის რა და ამ დაკვირვებამ აღმომაჩენა ეგეთი რამე რომ არის ბაბლისთვის პირველ რიგში რა. იმ ადამიანებისთვის რომლებიც ყველაზე მეტად გიცნობენ რა და თავარი არის რომ ბაბლს მოსწონდეს ძალიან ოღონდ რა იმიტომ ჩვეულებრივად ზომიერად ოდნავ ესე მოეწონებათ ეხა შენი ბაბლია. კაცად არ გაგიჟე. აი ძალიან თუ მოსწონს ბაბლს მე ჩნდება შესაძლებლობა რომ გარღვიოს ეს ბაბლი. გარღვიოს და ბაბლი გააფართოვოს და ამ სხვა ბაბლებშიც შეაღწიოს და ასე შემდეგ. მაგრამ პირველი მთავარი სამიზნე მე მგონი მაინც უნდა იყოს და არის კიდეც ბაბლი რა. ხო ცოტა ვიცით ამ გადაცემაზე, იმიტომ რომ გადიოდა მესამეზე, ხო, რაღაცა ისტორიაც. მესამეზე გადიოდა რამდენიმე რუბრიკა შემოვინახეთ იქ და რაც ქონდა, ყველა ძალიან რაც მოგწონდა ჩვენ ცოტა სიურეალიზმი, მაგალითად ჩვენი მოგონილი კრიმინალი და ჩვენი მოგონილი ჭორები აქაც იქნება რა, იმიტომ რომ კარგია. ეგეთი ის არის, რა ქვია, ეგეთი რუბრიკები ძალიან გვიყვარს, რომელიც თავისუფლებას გაძლევს. და ამავდროულად ცოტა სიურეალისტულად მანდაც ხო ისე არ არის, ხო, ბოლომდე ვერ მოწყდები, ხო, ამ რეალობას, ხო? მაგრამ ცოტა ოდნავ სხვა მხრიდან რო ეხმიანები ეგ ყველაზე ის არის ხოლმე მიუზიდველი თან ცოტა მაგ რუბრიკაში ჩვენ კიდევ ვწდებით ხოლმე რა ამ რეალურ ამბებს და იმიტომ ყველაზე მეტად გვიყვარს ცოტა მე თავისუფლება გვაქვს მაინც და მაინც ზარდიაშვილის ციტატების გარჩევა არ გვიწევს რომ იქნება რამე ხუმრობა გამოვიყვანოთ და შესაბამისად ამ სიურეალიზმს დავიტოვებთ კიდევ რაღაცეები იქნება რა ვიცი ვეცდებით სტუმრის ბლოკი არის ხო ეს არის მთავარი სულ გვინდოდა სულ ფიქრობდით რომ აბა როგორი იქნება რომ სტუმარი მოიყვანოთ დაველაპარაკოთ მეტად გორი ფორმი მარტივია ისედაც ახმება ეგეთ გადაცემაში სტუმარი არ ვიცი აი ნახოთ ახლა ორშაბათიდან დავიწყეთ მე მგონი მარტივი იქნება იმიტომ გაქვთ შორტლისტი რა კი ყველა კრუტოი ტიპი ვინც არის ჩვენ შორტლისტში საინტერესო ხო და რავი ნახოთ რა გამოვა და როგორ წაიღებს რა პირველ პილოტი ჩავწერეთ და მე მგონი არ იყო ცუდი რაღაცა ის იყო რა ქვია ესეთი გასტა ვქონდებს და თითქოს სწორ გზას ვადგავართ და ეთერი კიდე სხვა ის არის რა და აი ნახოთ არ ვიცი რესპონდენტებთან ყველაზე საინტერესო ეხლა ეს არის და ჩემთვის რაღაც ახალი ცოტა ის არის რა ქვია მაგ ფორმატში არ ყოფილვარ. მიშა, მოკლედ ორშაბათს 11-დან უყურებთ რომელ საათზე? 11-ზე. 11-ზე. საღამოს 11 საათზე ღამის ეთერში იქნება და შეაჯამებს ასე ვთქვათ ცინიკურ იუმორისტულად იმ დღეს, რა დღეს თვისწყალობით ეს მხოლოდ მოგცა ქვეყანას ტელევიზიის არხებში გავა თუ ჩვენ სოციალურ ქსელის სოციალურ ქსელებში ბუნებრივია სოციალურ ქსელებში ვეღარაფერი აცდება აწინებ ჩვენას არხზე და მე სოციალურ ქსელებში ჩვენ გვაქვს უკვე პეიჯი სადაც ჩვენი გამომწერები არიან უკვე და ელოდებიან და იმ პეიჯით გავაგზავნებთ ურთიერთობას მოკლედ წარმატებები მიშა ელოდებით მოუთმენთ ორშაბათს საღამოს 11-დან ასევე კი და სტუმრებსაც არ შეეშინდეთ მოვიდეთ ჩვენ თბილი კეთილი გადაცემა ვიქნებით რა ისეთი არა რომ ვინმე შეეშინდეს სტუმრად მოს კარგია წარმატებები და ველოდებით წარმატებები ჩვენ გავაგზავნებთ გიორგი ცხადაძესთან ერთად ის ბიბლუს სტუმრობს რომელ წიგნებზე ისაუბრებს ამ ჩართვაში ერთად გავიგოთ
დილამ მშვიდობისა, მოგესალმებით. მე წარმატებებს ვუსურვებ ახალ გადაცემას, ძალიან მიხარია და ორშაბათიდან აუცილებლად ვუყურებ და თქვენთან ერთად ყველამ უნდა ვუყუროთ ამ გადაცემას. ძალიან საინტერესო ამბები გველოდება მე მგონი წინ. მე შეგახსენებთ, რომ მე ვარ ბიბლუსში, სადაც ვათვალიერებთ ახალ გამომცემლობებს, ახალ წიგნებს. თაკო არის ჩვენთან ერთად. თაკო, დილამ მშვიდობისა, კიდევ ერთხელ და მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. ვაგრძელებთ საუბარს როგორც უცხოენოვან წიგნებზე, ასევე ქართულენოვან წიგნებზე. მე ხელში მიჭირავს ჯონ ლენონის ბიოგრაფია, ავტობიოგრაფია, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ავტობიოგრაფია, ეს არის როგორც ვიცი, მხატვრულად ყველაფერი. ავტობიოგრაფია კი. რომ ვისაუბროთ ახალ წიგნებზე, თაკო, და სიახლეებზე ბიბლუსში. ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს. მოკლედ როგორც საბავშვო მიმართულებით, ასევე უფროსებისთვისაც, თინეიჯერებისთვისაც. მე ახლა ხელში მიჭირავს აგატა კრისტის ერთ-ერთი ნაწარმოები მკვლელობები ამბანის მიხედვით, რომელიც სულ ახლახანს ითარგმნა და როგორც ვიცით, ფილმიც არის გადაღებული ამ თემაზე. ჩემი საყვარელი წიგნი შეიძლება იყოს ეს, ასე დავარქვათ, იმიტომ რომ აგატა კრისტი დეტექტივების დედოფალია. და ყველას ურჩევდი რომ წაეკითხა ეს წიგნი. მე არ დაგიმალოთ და გეტყვით რომ აგატა კრისტი მეც ძალიან მიყვარს. არ მაქვს სხვათა შორის ეს წიგნი წაკითხული, თუმცა ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება. ბოლოს ვნახეთ, ბოლოს წავიკითხე აგატა კრისტის მახსოვს მკვლელობა აღმოსავლეთის ექსპრესში, რომელიც საოცარი იყო, მე ფილმი ვნახე, ფილმი და არ მომეწონა, მაგრამ ეს ფილმი საკმაოდ კარგი არის. კიდევ რას ვურჩევთ ჩვენს მაყურებელს? პირველად წაკითხვის საშუალებას გიორგი, თან გილოცავთ დაბადების დღეს და გვინდა რომ გაჩუქოთ ეს. პირდაპირ ეთერში საჩუქარიც კი მივიღე, ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად წავიკითხო. გიждები აგატა კრისტზე. კარგი. სიახლეები გვაქვს ძალიან ბევრი, მაგალითად პატარა ბავშვებისთვის სახარება, რომელიც ასევე ილუსტრირებულია, გაფორმებულია სხვადასხვა ნახატებით და ხელით არის შესრულებული წარწერები. შეიძლება საკმაოდ აქტუალური წიგნიც კი გახდეს ბოლო პერიოდებში. კარგი, აბა შემდეგი. ასევე წარმატებას თუ პიტა მივახწევთ უკვე უფროსებისთვის, უფროსების თემაზე გადავდივართ. წარმატების 365 გასაღები, ეს 12 წიგნად არის, ასეთი სამუშაო წიგნია, შეიძლება ასე ითქვას. მეორე ნაწილი სულ მალე გამოვა. მესამე ნაწილი შეგიძლიათ თქვენი იდეებით შეავსოთ, შეცდომები, წარმატებები ჩაწეროთ, მოკლედ იმუშაოთ საკუთარ თავზე დაგეხმარებათ ეს ღიური. ასევე მერმისის ჭაღარამთვარეები გელა ჩარკვიანის, ესეც ახალი წიგნია. დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო წიგნი იქნება, ასე რომ ყველას ვურჩევ რომ წაიკითხოს ეს წიგნი. ეს რა გვაქვს, თაკო? ეს ვიცი რომ ძალიან პოპულარული არის თინეიჯერებში და რა წიგნი არის ეს? განსაკუთრებული დიზაინით შეიქმნა ეს წიგნი ლიბერტინსის სერიის, ესეთ ეკლებისა და ვარდების სამეფო, ესეთი ორიგინალური ყდა აქვს და თაროზე განლაგების პირველივე დღიდან საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. პრაქტიკულად ბესტსელერია შეიძლება ასე აღენიშნოს. და ეკლებით არის გაფორმებული თემატურად. მოკლედ დიზაინერებმა დიდი ძალიან ბევრი იმუშავეს. კარგი. აქ გვაქვს კიდევ ბავშვებისთვის, აი ეს ენციკლოპედია ძალიან დამაინტერესა სხვათა შორის და მე გადავშალე წინა ჩართვაშიც. ყველაფერი არის ილუსტრირებული, ხო? ილუსტრირებული ენციკლოპედია, აქ შეხვდებით ინფორმაციას დედამიწის წარმოშობის შესახებ, კოსმოსის შესახებ, რეპტილიები, ფრინველები და რაც მთავარია დასურათებულია. ამიტომ შეიძლება მეგობრებო, აქ ბევრი რამე გაიგოთ, ასე რომ ჩემთვისაც აქტუალური თემა. ბევრი ძრომიალი არ მოუწევთ ბავშვებს ინტერნეტში რომ დაგუგლონ ამა თუ იმ სახეობის შესახებ ინფორმაცია, ფოტოები, აქ ყველაფერი არის ილუსტრირებული და თვალსაჩინო. რამდენად ძალიან საინტერესოა, რამდენად მოდიან ხოლმე და რამდენად კითხულობენ ზოგადად ბავშვები წიგნებს, იმიტომ რომ კითხვა მე ძალიან მიყვარს, მე ცოტა უფრო დიდი ვიყავი, როცა კიდევ უფრო შემიყვარდა კითხვა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, რომ შევაყვაროთ კითხვა და ძალიან მნიშვნელოვანია ისე მივაწოდოთ ეს წიგნი, რომ თავიდან ყოველთვის თამაში უნდათ ხოლმე ბავშვებს. ამიტომ რა ეხმარებათ ყველაზე მეტად, აი როგორი წიგნები იყიდება. მე ვიცი, რომ ილუსტრირებული წიგნები ძალიან ეხმარება ბავშვებს, რომ უფრო მეტად შეუყვარდეთ კითხვა და მე უკვე სერიოზულ ლიტერატურაზე გადავიდნენ. ენციკლოპედიები, ატლასები, რომელიც არის ილუსტრირებული და საკმაოდ
კარგად დაწერილი, რომ ბავშვმა მარტივად აღიქვას ესა თუ ის საკითხი და თემა. ბავშვებს ძალიან აინტერესებს აგრეთვე ინგლისური ლიტერატურა, გაგიკვირდებათ. ხო, ეს ძალიან საინტერესო თემა არის. ინგლისურად კითხულობენ ბავშვები წიგნებს, ანუ რამდენად ხშირად იყიდება? ხშირად იყიდება, ძალიან მოსწონთ, ამიტომ სიახლეების თაროზე განვალაგეთ ჩვენი უკვე ახალი ჩამოსული DK-ის წიგნები. აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ ყველა საკითხზე და ყველა თემაზე ეს იქნება კინემატოგრაფიით დაწყებული, მეცნიერებით დამთავრებული, ყველაფერს შეხვდებით, ესეც რა თქმა უნდა ილუსტრირებულია, ძალიან ლამაზი დიზაინით, შეგიძლიათ თქვენ თუ შეიძინოთ, ან უბრალოდ სასაჩუქრეთ თუ კი. მოკლედ ასეთი საინტერესო წიგნები და გამომცემლობები გვაქვს ბიბლუსში. აქ მე ვხედავ მთელი ამბავია, თქვენ საახალწლოსაც ემზადებით, მე მგონი. რა თქმა უნდა, საახალწლო. მე ვგიჟდები ახალ წელზე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალი წელი მოვიდა ჩვენთან ბიბლუსში საახალწლო აქსესუარებით არის გაფორმებული ეს სივრცე და ეს ყველაფერი არ არის. სანტები, თოვლის ბაბუები, ქართული თოვლის ბაბუები, პრინცესები, ფერიები, ნაძვის ბურთები, ნაძვის ხეები, აბსოლუტურად ყველაფერი გვაქვს, რაც საჭიროა, რომ შევიქნათ საახალწლო განწყობა, რა თქმა უნდა, წიგნებთან ერთად. წიგნებთან ერთად. კარგია, რომ ასე ადრეულად დაიწყეთ მზადება ახალი წლისთვის. მე ვგიჟდები ახალ წელზე. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ შემდეგ ჩართვაში ვისაუბრებთ წიგნებზე, ჩემ საყვარელ წიგნებსაც გიამბობთ, რომელი წიგნები მიყვარს ყველაზე მეტად. ამ წიგნებსაც დავათვალიერებთ, ასევე სიახლეებზე ვისაუბრებთ. მანამდე კი ამიდის პროგნოზს წაგიკითხავთ, მეგობრებო და გეტყვით, რომ ბათუმში +22 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა 23 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი +23, ზუგდიდი +26, ხოლო ცაგერი +24 გრადუსი სითბო. მესტიაში ჰაერის ტემპერატურა 20 გრადუსს მიუახლოვდება, ოზურგეთი 24, ამბროლაური 23, ახალციხე 20, ხოლო სამტრედია +19 გრადუსი სითბო. ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 25 გრადუსს მიაღწევს, ხაშური +19, ბორჯომი +20, ბაკურიანი +17, ხოლო გუდაური +14 გრადუსის სითბო. ცხინვალი +20, გორი +20, თელავი +17, რუსთავი +20, ხოლო თბილისი +19 გრადუსის სითბო. მე ვისარგებლებ შემთხვევით და პირდაპირ ეთერში სალომეს ვლოცავ დაბადების დღეს, მეც ვიმღერებ სალომესთვის რა ლამაზი დღეა, დღეს ხომ სალომეს დაბადების დღეა და რა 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 გილოცავ სალომე დაბადების დღეს ორივე ნოემბერს ვარ დაბადებულები. მე დღეს გავიგე ეს ამბავი და ძალიან გამეხარდა. გილოცავ. ზუსტად მადლობა გიორგი, დაგიბრუნდებით ჩვენ მომდევნო საათში, რა კარგად მიულოცავ შვენიერი. ქონოდა 20 თებერვალს დაბადების დღე და ერთად აღნიშნავდით. და-რა-რა-რა დღეა რანთელი იმზე რა უნდა გავაკეთო ნავანთობოთ და ვერ მოვასწრებ. სალომეს დღეს აქვს დაბადების დღე, შესაბამისად დილის გადაცემაში ტრადიცია არ უნდა დაირღვეს. ვარი არ წაგვიდგა. და მან უნდა ჩააქროს ტორტი ჩვენს ეთერში. ბედნიერება, ბევრი სიხარული და ძალიან ბევრი წარმატება. შენ შეგიძლია დააჭირდეთ თოფი. ძალიან დიდი მადლობა. დავждე. ჩაუფიქრე სურვილი, ჩაუფიქრე. ერთი წუთი. თქვენთან ერთად უნდა ჩავიფიქრო ეს სურვილი. ბაჩა, გილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა. გქონდეს. მადლობა. და ბევრი დაბადების დღე ერთად მეგობრებო. გილოცავ დაბადების დღეს. აი ეს კარგი ნოტია. დილა გრძელდება. დავასრულეთ ეს საინფორმაციო, მეორე საინფორმაციო ველოდება უკვე 10 საათზე, მანამდე კი გაგრძელებს მეირაბის სპორტის სიახლეებით. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს რაც დაიმთხვა ისე ხო, რომ გიორგის ბიბლუსია და წიგნების რუბრიკაც პარასკევს ემთხვევა ხოლმე და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რატო უნდა ვიკითხო და მაგაზე მინიმუმ 10 მიზეზი მახსენდება, რატო უნდა ვიკითხო წიგნები, მაგალითად კითხვა აუმჯობესებს ჩვენ სიტყვების მარაგს. კითხვა ასევე გვეხმარება ფოკუსირებაში, კითხვა გვეხმარება სხვა კულტურების და საზოგადოების შესახებ ინფორმაციის მოძიებაში და კითხვა ასევე გვეხმარება ყველაზე მთავარი არ მითქოს ნებისმიერ გარემოში და სიტუაციაში შეგიძლია საინტერესო თემებზე ისაუბრო. აი სწორედ ამაზე დათო ტურაშვილი გვირჩევს შაბათ-კვირას საკითხავ წიგნების სიას და დაგვიზიარებს ახლა ამ ჩარტოში.
პირველ რიგში მინდა წარმოგიდგინოთ წიგნი, რომელიც ახლახანს გამოიცა, ეს არის ელის ფეირინგის ღვინის სიყვარულით მოგზაურობა ღვინის სამშობლოში, ეს არის ამერიკელი ღვინის მწერალი, ასეთი ტერმინი არსებობს New York Times-ის კონკრეტულად და ადამიანი, რომელიც შეყვარებულია საქართველოს და კონკრეტულად ქართულ ღვინოებზე, მისი დამსახურებაც ასხათა შორის ის, რომ ასეთი პოპულარულია მთელ მსოფლიოში უკვე ქართული ღვინის ფენომენი და ქართული ღვინო სწორედ ის ღვინო, რომელსაც ქვევში აყენებენ, სხვა შორის ქვევრის უპირატესობა არის მართლაც უნიკალური, იმიტომ რომ მინიმუმ 8000 წელია მოგეხსენებათ. ყურძნის მოსავალს ვიღებ და ღვინოს ვაყენებ და რითიც განსხვავდებით, რაც გამოგვარჩევს, რაც უნიკალურია უწყვეტად 8000 საუკუნის მანძილზე, რაც შევინარჩუნეთ საქართველოში, ეს არის ქვევრის ტრადიცია და ეს არის თავგადასავალი იმ ქვეყნის ღვინის ისტორია. კიდევ ერთი წიგნი, რომელიც ასევე მინდა წარუდგინო ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს და ჩვენს მკითხველს, ეს გახლავთ ასევე ახალხანს გამოცემული უკვე მეორედ, ეს არის მიხეილ ზანდუკელის ცხოვრების წიგნი. მიხეილ ზანდუკელი გახლავთ ივანე ჯავახიშვილის, ილიას მოწაფე და ივანე ჯავახიშვილის თანამოაზრე, ადამიანი, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი უნივერსიტეტის სათავეებთან, შესანიშნავი ქართველი პედაგოგი, მეცნიერი, ლიტერატორი, ვინც დაუჯერებლად რთული ცხოვრება გამლო და შეძლო საბჭოთა პერიოდშიც კი ციხის გადასახლების, ტანჯვის, წამების მიუხედავად ყოფილიყო ერთგული იმ ღირებულებების, რასაც ქვია თავისუფლება და ღირსება შეენარჩუნებინა ყველგან და ყოფილიყო ადამიანი ბოლომდე სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე მიუხედავად იმ საშინელი რეჟიმისა, რომელიც მან გამოიარა, როცა ის მოღვაწეობდა და მისი ისტორია არის მაგალითი, როგორ შეიძლება ყველგან იყო საოცარი თავისუფალი ადამიანი. კიდევ ერთი წიგნი, ბოდიში მინდა მოუხადო ჩვენს მაყურებელს, თუ ჩემს სახელს და გვარსაც ამოუკითხავს, მაგრამ სიამოვნებაში ეს არ არის მხოლოდ ჩემი წიგნი, სიამოვნებაში ეს ადვოკატებთან ერთად დავწერე, ქართულ ადვოკატებთან ერთად, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციასთან ერთად, მე უბრალოდ ჩემსრულებელი ამ შემთხვევაში, ეს არის ისტორია ქართული სამართლისა, ისტორია ქართული სასამართლოსი, მათი იდეა იყო, რომ მე თავიდან აღმომეჩნდა ჩემი ქვეყნის ისტორია და ამ თვალსაზრისით მე არ ვიცნობდი საქართველოს მართლა გაუკვირდება ნებისმიერ ამ წიგნის კითხვას ასეთი ისტორიის, ასეთი წარსულის მქონე ქვეყანა, როგორ ვერ ახერხებს შექმნას დამოუკიდებელი სასამართლო, რაც ასე აუცილებელია მართლა წარმატებული ქართული სახელმწიფოს შესაქმნელად. ნუ სამწუხაროდ რამდენიმე ხელისუფლება გამოუცვალეს და არც ერთმა არ გადადგეს ნაბიჯი ისტორიული ასეთი მნიშვნელოვანი არ მისცა საქართველოს სასამართლოს დამოუკიდებლად არსების საშუალება, რაც უპირობო წინაპირობაა სამართლიანობისა და გარეკანზე თუ ხედავთ არის სახლი და მართლა სახლის აშენებას თუ წარმოვიდგენთ, როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბების პროცესს, სახლი არ არსებობს საძირკვლის და საფუძვლის გარეშე და როგორც სახლის სახლსჭირდება საძირკველი, ასევე სახელმწიფოს სჭირდება დამოუკიდებელი სასამართლო. სწორედ ამაზეა წიგნი, უძღვნა ქართულ ადვოკატებს და მინდა ყველა ქართული მოსამართლე გავამხნევო, არ შეეშინდეს არავითარ შემთხვევაში არაფერს ასეთი გარემოსი და იყოს იმის ერთგული, რაც ასე მნიშვნელოვანია, როცა ადამიანს იცავ, როცა ადამიანის ბედს განიხილავ. ეს არის ღირსება, ეს არის თავისუფლება, პასუხისმგებლობა, ეს არის მორალი და რაც თავი ეს არის პროფესიონალიზმი. ძალიან ბევრ სფეროში გვაქვს პრობლემები, ყველგან გვაკლია კვალიფიციური ადამიანები, მაგრამ ხელოსანი თუ შეიძლება შევხვდეს არაკვალიფიციური, მხოლოდ ჩვენი ოჯახის პრობლემა შეიძლება იყოს ჩვენი სახლის და როცა იურისტი არის არა პროფესიონალი, ეს არის მთელი სახელმწიფოს, მთელი ჩვენი ქართული სახელმწიფოს პრობლემა. ამიტომაც დავწერე ეს წიგნი, ვიმოგზაურე საოცარ სამყაროში და აღმოვაჩინე ისეთი ფაქტები და ეპიზოდები ჩვენი წარსულიდან, რომელიც არ ვიცოდი და უბრალოდ გამაოგნებელი და მინდა ყველამ წაიკითხოს, არა მხოლოდ იურისტებმა ეს წიგნი, როგორ უნდა იყოს, რატომ უნდა იყოს ადამიანი თავისუფალი. საერთოდ სიამოვნებაში ადამიანი მართლა იბადება თავისუფლებისთვის. დიდი მადლობა დავით ტორაშვილს, ჩვენ კი გადაცემის მთავარი თემით განვაგრძობთ. დედაქალაქში უფრო მეტად აქტიური ხდება ქუჩის ბაზრობები. ამ მხრივ სიახლეა ორბელიანის სკვერში, სადაც ყოველ შაბათ-კვირას ფერმერების მარკეტი დაგხვდებათ. რა სახის პროდუქტის ნახვაა შესაძლებელი ამ ბაზრობაზე, ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან, პროექტის მენეჯერი თამთა ახალკაცი, ასევე ნინო შოშიაშვილი, გაამოს წარმომადგენელი და მეგი ჩინჩალაძე, ფერმერების მარკეტის წარმომადგენელი. გამარჯობა. ყველას და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობა. პირველ რიგში ორი სტუდენტ რომ მოგვიყვეთ ზოგადად ამ ბაზრობის შესახებ. როდის დაიწყეს ყველაფერი და რა არის თავი მიზანი?
პირველი ღონისძიება გქონდა თბილისობა. ამის შემდეგ შაბათ-კვირას იმართება ხოლმე. და გაიმართება ყოველ შაბათ-კვირას. ძირითადი მიზანი არის, რომ ახალ ორბელიანის მოედანს მივცეთ ახალი ფუნქცია, ჩავაბაროთ ახალი სული ყველამ ერთად. გვაქვს სამი ძირითადი მიმართულება სავაჭრო, გასართობი და შემეცნებითი პროგრამების. ოკეი. და რამდენი არის? ეხლა რამდენი მონაწილე არის ამ ბაზრობის? დაახლოებით 50-მდე არის საშუალოდ გაიჩნია შაბათ-კვირას თბილისობა, რა თქმა უნდა, უფრო გრანდიოზული იყო. ასე ვფიქრობთ, რომ გიორგობის დღესასწაული გვექნება შედარებით დიდი და შემდეგ უკვე საშობაო ბაზრობა დაიწყება. რთულია პროცედურულად თქვა, ვიღაც მეწერმა გვიყურებს და გადაწყვეტს, რომ ჩაერთოს. რაღაც დიდი ხნით ადრე უნდა დაიჭიროს თადარიგი, თუ არა, საკმაოდ იოლია პროცედურა. სარეგისტრაციო ფორმას ავსებს, განიხილება და თუ კი იმ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, აუცილებლად ხმარდება. რა არის ეს კრიტერიუმები? გვაინტერესებს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ როგორც წესი, ყველაზე მთავარია რომ იყოს პროდუქცია ხარისხიანი, ეკოლოგიური ცოტა. ჩვენთან არის აგროს მიმართულება, არის ღვინის მიმართულება, ღვინის შემთხვევაში ვთქვათ ორიენტირდებით პატარა საოჯახო მეურნეობებზე, რომელიც აწარმოებენ ნატურალურ ღვინოს. აგროს მიმართულებით ალბათ უკეთესად მოგვიყვება თვითონ წარმომადგენელი, ასევე არის ვინტაჟ და ხელნაკეთი ნივთები. ძირითადად ვცდილობთ რომ ორიენტირდეთ ქართულ ნაწარმოებზე და ხელი შევწყოთ იმ პატარა კომპანიებს, რომელსაც შეიძლება ესე არ გააჩნიათ სივრცე, სადაც ყოველდღიურად შეძლებენ მომხმარებლისთვის თავიანთი პროდუქციის ჩვენებას და პოპულარიზაციას, ამიტომ ვცდილობთ რომ ძირითადად მათზე ვიყოთ ორიენტირებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ასევე თანამშრომლობთ დიდ კომპანიებთან და ვფიქრობთ რომ ნელ-ნელა უფრო და უფრო გაფართოვდება ჩვენი მონაწილეობა. უშუალოდ რა სახის პროდუქტს შეხვდებით ამ უქმეებზეც ამ კონკრეტულ ადგილზე, მოდით გაჩვენებთ უკვე პირდაპირ ეთერში. მეგი მოგვიყვება იმ ტკბილეულზე და გემრიელობებზე, რაც არის წარმოდგენილი ჩვენთან, ის ჩვენი მაგიდა რატო დაჩაიბეთ? აქ შეგიძლიათ შემოგხვდეთ. მურაბებია, ხო? კი. ფერმერების მარკეტი უკვე თითქმის 2 წელია, რაც ბაზარზე არის. ჩვენ სხვადასხვა პროდუქცია გვაქვს თხილბოსტანი გვაქვს, ბურღულეული გვაქვს, კომპოტები, მურაბები, ასევე რძის ნაწარმი. ეს ყველაფერი არის სახლში დამზადებული, ნატურალური. თავარი პრინციპი, რომ სახლში დამზადებული ის, რასაც მიჩვეული ვართ ბებუებისგან და დედებისგან. კი, აქცენტი გვაქვს ძირითადად ქართულზე, ნატურალურზე და რა თქმა უნდა ხარისხზე ვაკეთებთ აქცენტს. ტკბილეულიც არის კიდე საოცარი. ეს ტკბილეული სხვათა შორის ჩვენ ვამზადებთ ამას, ქართული ჩირისგან არის დამზადებული. ხო? არის შოკოლადში ამოვლებული ალბათ ჩირი, შოკოლადში ამოვლებული, შავი ქლიავის ჩირი არის, სამარხოც არის, არასამარხოც არის, ანმარჩეველი სახეობის არის, სხვადასხვა ჩირია, ხო, ალბათ გამოყენებული. რა სახეობებია, რა ჩირები შეიძლება შეგხვდეს? კი, ჩვენ გვქონდა და გვაქვს 11 სახეობის ჩირი, უბრალოდ აქ ყველა არ გვაქვს წარმოდგენილი. ეს 11 სახეობის ჩირი გვაქვს შოკოლადის გარეშეც წარმოდგენილი, შოკოლადითაც სხვადასხვა გაფორმებები გვაქვს ამაზე გაკეთებული. სახეობები არის ლეღვის ჩირი, არის ქლიავის ჩირი, შინდის ჩირი, არის კიდევ მაყვალი, არის სხვადასხვა კი, აი ძალიან ბევრი ხილი არის. ფასებთან დაკავშირებით მაქვს კითხვა, რო შევადაროთ მაგალითად არსებობს რაღაც მარკეტში არსებული რაღაცა ფასო კატეგორია და მაგალითად ბაზრობაზე, ხო, რაც აკეთებთ. აქ აი როგორ მერყავს ჩვენ მაყურებელმა რო იცოდეს რა ფასები? ფასები არ დავაკონკრეტოთ, ხო? ფასებს არ დავაკონკრეტებთ. ეს არის პრემიუმი, საშუალო ფასი, მისაღები. იცით როგორ არის? იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სხვადასხვა რეგიონიდან გვაქვს პროდუქტი, ანუ ეს იქნება დაუშვათ ჩურჩხელა, ეს იქნება ტყლაპი, ანუ ჩვენ გვაძლევს ეს საშუალებას, რომ ფასები დავარეგულიროთ ჩვენით და არ ვიყოთ სხვაზე დამოკიდებული. ძირითადად გვაქვს გლეხებთან შეხება და ამიტომ ფასებს რა თქმა უნდა საკმაოდ რეალურს გასაგები. გარდა ასეთი ბაზრობებისა, რეგიონებში თუ გადიხართ და თუ ალბათ არის გეგმა რომ გაცდეთ საქართველოს ფარგლებსაც, იმიტომ რომ არანაკლებად მოთხოვნადი იქნება საზღვრებს გარეთ. კი. იცით როგორ არის? ჩვენი სახელით ჯერ ფერმერების მარკეტით ესე ოფიციალურად არ გავდივართ საზღვრებს გარეთ, თუმცა ჩვენი პროდუქცია საკმაოდ ხშირად მიაქვთ დიდ რაოდენობას გვიკვეთავენ და
ემიგრანტებისთვის ხშირად მიიღება. ემიგრანტებისთვის ასეთი ტკბილეული და ასეთი სახში დამზადებული პროდუქცია განსაკუთრებით სასურველი არის ხოლმე. ნინო, ბავშვებიც ძალიან კარგად გაერთობიან კიდევ ერთხელ დილომშტებს, ვინც მოვა ამ ბაზრობაზე, იმიტომ რომ ჯერ ახალი წელი არ არის, თუმცა ჯინჯერბრედები ხო, ეგრეთ წოდებული, უკვე შეიძლება ჯინჯერის ორცხალი. ძალიან გემრიელი. უკვე მოუმზადოთ და პრინციპში პროცესი არის ძალიან სახალისო, როდესაც თავად შეუძლიათ მათ გააფორმონ კიდევაც, ხო, ეს ყველაფერი. როგორ ხდება, აი ვაჩვენოთ ეს ნაყინი, ეს სახელდახელოდ ჩვენს ეთერში მოუწოდოთ. ეხლა ვუწევთ წამოვიღე მე მინანქარი, აი ეს პარკებში არის მოთავსებული იქნება. ეს სახშიდად შეგვიძლია დავამზადოთ, აი მარტო შეგიძლიათ რომ დაამზადოთ, ან ჩემს Facebook და Instagram გვერდზე არის დეტალური რეცეპტი, როგორ შეგიძლიათ სახლის პირობებში დაამზადოთ მინანქარი. ან ძირითადი კომპონენტები არის კვერცხისილა და შაქრის პუდრა. დავიწყებ ჩემი ინიციატივით, რაღაცები შემიძლია გავაკეთო. და ასევე უფრო მარტივი მეთოდია, როდესაც ზაფხულს ყიდულობთ საკონდიტრო მაღაზიაში და მხოლოდ წყალს ამატებთ და ამ შემთხვევაში უკვე გამოგივათ სწორ ფორმები კი გამოგდის. ესე უცებ სტარტული არის მორთვა და თან პირველ ჯერთვის ძალიან კარგი გამოგდით. თუმცა შარვალი ჩავაცვათ, ხო? აუცილებელი არ არის მთელი ფორმა შეივსოს, შეიძლება მარტო კონტურები, თვალები გაუკეთოთ, ღილები გაუკეთოთ. ჩარვალს ჩავაცმევდი. ამ პატარა კაცუნას. ხო, თვითონ ამას გირჩევთ, უფრო მაგაციტოს ხანერა. უკვე დაგვიანებულია ეს რეგისტრაცია, მე რომ მქონდეს სურვილი რომ მივიღო მონაწილეობა ბაზრობაზე და ჩემი პროდუქცია წარვადგინო, ეს უკვე დაგვიანებულია თუ არის შესაძლებელი? შესაძლებელი არის. მანამ სანამ რაღაცა ინვენტარის მაქსიმუმს არ მივაღწევთ. მაგრამ ვცდილობთ რომ ყოველთვის წინასწარ დავჭეროთ ადარები. მაგრამ აი ახლა ვინმე თუ გვიყურებს და აქვს სურვილი რომ ჩაერთოს. კი ბატონო, შევდეთ ონლაინ რეგისტრაცია გაიარონ და ან შაბათ-კვირას მოხდება, ან იქით შაბათ-კვირას იმის მიხედვით რომ გაივლის თუ არა. ხო, რა თქოს თორემ სისტემატური ხასიათი ექნება ამას. კი, ყოველ შაბათ-კვირას ვიქნებით წარმოდგენილები ნორმალიანს მოედანზე. დრო არის შეზღუდული, თქვა, რომელი საათიდან რომელ საათამდე შეგვიძლია მოვიდეთ? 12 საათიდან საღამოს 10 საათამდე არის გახსნილი თვითონ მარკეტი, ორივე დღეს. აი, ესეთი გამოვიდა ჩემი კაცუნა. ძალიან მამაზია. კონცეპტუალური. დასაყრელი. სხვაერად ვერ გავიმართლებ თავს. აი, თვითონ ჩართულობის პროცესი ხო რამდენად იქნება? ეს არის მხოლოდ დახლები, სადაც მოდიან, ნახულობენ თუ ბავშვებს ყოველთვის უყვართ რომ რაღაცეებში თვითონაც ერთობიან, ხო? მაქსიმალურად ვცდილობთ რომ აი მაგალითად სახეზე გვაქვს მაქსიმალურად ვცდილობთ რომ არა მარტო ბავშვები, არამედ უფროსების ნებისმიერი ასაკის კატეგორიისთვის გქონდეს არა მარტო სავაჭრო სივრცე, არამედ რაღაც ინტეგრაცია ერთმანეთთან შეხების და სხვადასხვა საქმიანობის ერთად გაკეთების, ანუ მეწარმისა და მომხმარებლის კავშირი მოხდეს არა მარტო ყიდვა-გაყიდვის კუთხით, არამედ სხვა უფრო საინტერესო შინაარსიანი ამბების რამდენიმე წლის წინ ეს ძალიან სიახლე იყო, ხო, არ ჩანდა ასეთი ბაზრობები საქართველოში. რამდენად მიეჩვია ამას მომხმარებელი? ანუ რამდენად აქტიურად მოდიან, რამდენად შეუყვარდათ მსგავსი სივრცეები, რასაც აკვირდებით ინტერესი რამდენად მზარდია? ვფიქრობ, რომ საკმაოდ მზარდია. იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ დიდხანს იყო ორბელიანის მოედანი დახურული რეკონსტრუქციისთვის, ფაქტობრივად გადაიჩვია ქართველი მომხმარებელი აქსიერულს ტურისტებისთვის. ჯერ მე მგონი დიდად ცნობილი ესეთი დატვირთული სივრცე არ არის, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველა ერთად მაგას შევძლებთ და მალევე გავაცოცხლებთ, შევქმნით მომავლის უბანს, სადაც არა მარტო ქუჩის მარკეტი, არამედ ბევრი სხვა საინტერესო პროგრამა იქნება ქართველებისთვის, თბილისელებისთვის და ტურისტებისთვის. ხო, ტურისტები ახსენეთ და ალბათ მათთვის კიდევ უფრო ესეთია სასიამოვნო ასეთი. გარემო ის ისტორია იგრძნობა, რაც ამ უბანს მოსდგავს დიდგანვე და გვინდა რომ შეუნარჩუნოთ, ვიცით ალბათ ყველამ რომ საკმაოდ დიდი ხანია აქ ვაჭრების ამ რაღაცა არ არსებობდა ეს შეიძლება ქუჩის მარკეტები, მაგრამ ორბელიანს საკმაოდ დიდი ხანია, რამდენიმე საუკუნე უკვე აქვს ეს ფუნქცია, რომ აქ მუდმივად იმართებოდა ქუჩის მარკეტები, შეიძლება სხვა სახელი ქონდა, მაგრამ შინაარსობრივად ეს ორგანულად ავიდანვე ისახება, რომ ამ ადგილიდან გამომდინარე ეს კულტურა არსებობდა და კარგია რაც გააგრძელეთ. და გვინდა ძალიან რომ ეს რაღაცა ისტორიაზე დაყრდნობით მომავალზე ორიენტირებული რაც ახალი ინოვაციები შევმატოთ და მთლიანობაში ძალიან საინტერესო პროექტი გამოვა. როგორ აკეთებთ ხოლმე კომუნიკაციას? აი როგორ ატყობინებთ ადამიანებს სოციალური ქსელების დახმარებით? ამ ეტაპზე ძირითადად სოციალური ქსელების დახმარებით ჩვენ და ჩვენი მეწარმეები ერთად რაღაც ერთ ოჯახად შეკრულები ყველა ჩვენი არხებით ტექსტებით ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ბევრ ადამიანს გავაგებინოთ ეს ახალი წამოწყობა.
კი, მეგისთან გადავაკითხვით. აი თქვათ იგივე საწებლები არის ხო აქ წარმოდგენილი. თუ არის რაღაც ისეთი ერთ-ერთი რაც ვიცით ხო, ტყემალი, თქვათ პომიდორის საწებელი, თქვათ ესეთ რაღაც განსხვავებულს ორიგინალურს რამდენად თავაზობთ ხოლმე თუ მოთხოვნადი რაც არის ამ მიმართულებით. კი, როგორ არა ვთავაზობთ, გვაქვს ღოღნაშოს საწებელი აქ წარმოდგენილი მაგალითად, კი, ძალიან გემრიელია და დიდი მოთხოვნა ამაზე. გვაქვს მურაბებში და კომპოტებში ცოტა განსხვავებული ვარიანტები, მაგალითად კომში და რაღაც ფეიხო ერთად, რომელიც კი, ერთად, აქაც არის მოცხარი და თეთრი ბალი ერთად, ანუ ეს ყველაფერი რაღაც უფრო გემრიელს ხდის და ცოტა განსხვავებულს. მოთხოვნაც იზრდება შესაბამისად, რომ ვინც ინჯობს ყველას. ტურისტებს რა რეაქცია აქვთ ხოლმე, როცა აგემოვნებთ ქართულ გემოებს? თუნდაც აი ეს ჯურჯხელასთან და ხშირად, ძალიან ხშირად მიაქვს, ანუ აი ხანდახან შეკვეთას ვერ ვასწრებთ, იმდენად მალე ვითავდება პროდუქცია, აი ჩირებიც უკვე თითქმის გავხდით ყველა. მოკლედ, ამ ხმებზე უნდა ვიჩქაროთ, ბევრი საკმაოდ დიდი, ბევრი მომხმარებელი ყავდა და მადლობა წარმომადგენლებს მოწვევისთვის. მოკლედ, კარგი შანსია იმისთვის, რომ პრინციპში მთელი ოჯახით, ხო, უქმეები გავატაროთ ესეთ კარგ ადგილზე, ღია ციშქვას, თან ამ ბოლო პერიოდში ამ როგორი ამიდები, მე მგონი ალბათ ბოლო ესეთი შემოტიყვი როგორ ზამთრის ზიანი საკმაოდ მაღალი ტემპერატურით და გელოდებით ყველას. დიდი მადლობა წარმატებისთვის. დაგემშვიდობებით. ჩვენ კი გავაგრძელებთ. სივრცე, რომელიც ღია ქართველი არტისტებისთვის და ქართული ვინტაჟური პროდუქციისთვის, რა ბაზარია? დღეს კიდევ ერთ პროექტს უმასპინძლებს, რა იგეგმება მრავალფუნქციურ სივრცეში, ანი მარღანიასგან გავიგებთ, რომელიც გვერდდება ზუსტად ახლა. დილომშვიდობისა დღეს დილიდან ვართ სივრცეში, სახელწოდებით რა ბაზარია. ძალიან საინტერესო სივრცეა, რომელიც თითქმის ყოველკვირეულად მასპინძლობს ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს. გამონაკლისი არც დღევანდელი დღე იქნება და რა ელოდება პარასკევს საღამოს რა ბაზარიაში მოსულ სტუმრებს, ამას უფრო ვრცლად შოკო გეტყვის. შოკო, დილომშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პროექტებზე ვისაუბრეთ წინა ჩართვაშიც, თუმცა გავარკვიოთ გვინდა დღეს საღამოს რა ელოდებათ ამ სივრცეში მოსულ დამთვალიერებლებს, სტუმრებს, ვისაც ექნება სურვილი, რომ დაესწროს იმ ღონისძიებას, რომელსაც დღეს ეს სივრცე მასპინძლობს. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, როგორც უკვე მანამდე გითხარით, საკმაოდ ბევრი პროექტი და ბევრი მიმართულების განვითარება აქ ამ პროექტს. რა ბაზარიაც მაგიტო ქვია, ალბათ, სწორედ ვარკვევთ, რომ რა ბაზარია, რა ხდება, სად რა იმალება, საინტერესო. საკმაოდ უნიკალურ პროექტს მასპინძლობთ დღეს, სამი არტისტის აი ესეთ წამოწყებას, New Cave Project-ი ქვია, როგორც ადრე ესეც ძველ დროს ჩვენ წელთაღრიცხვამდე ესეთი ძველებულ გამოქვაბულებში კედლებზე ხატავდნენ ეს ჩვენი არტისტები, ზმუდარტი, ანუ ლევან ამაშუკელი და ბიკა გეგეჭკორი გადაწყვეტენ, რომ აი ეს კედლები შეავსონ თანამედროვე ეს კედლები შეივსება კი და ამას მაყურებელი თან დაესწრება, ანუ ეს მოხდება ყველაფერი ლაივ რეჟიმში და მუსიკალურად პროექტს თვითონ გააფორმებს რატი რამიშვილი. ვინც წინა ჩართვაში არ გვადევნებდა თაყუს და ეხლა შემოგვიერთდა, მათ კიდევ ერთხელ მინდა რომ მოვუყვეთ ამ სივრცის შესახებ, რა სამოსია აქვს წარმოდგენილი, რა კონცეფციას ატარებს, რა ნივთებია წარმოდგენილი და მინდა რომ ცოტა დავათვალიეროთ. სამოსი ვინტაჟური, ნივთები უნიკალური, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი არის, თითოეული ნივთი, რასაც აქ ნახავთ, არის ეკომეგობრული, იმიტომ რომ არის მეორეული გამოყენების, არის საკმაოდ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენს პატარა პლანეტას კიდევ ერთხელ მოუვაროთ. ანუ ვიყენებთ და ვხმარობთ იმას, რაც არის ძალიან ლამაზი, შედარებით იაფათაც ვყიდულობთ, სხვათა შორის ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის დღევანდელ ესე ვთქვათ ცხოვრების სტილში. არ შედარებით უარს ვამბობთ ესე ვთქვათ სწრაფ მოდაზე და ვარჩევთ რაღაცა უნიკალურს. ამიტომ აქ შეგიძლიათ ნახოთ 7 ვინტაჟური პროექტი, ბევრი ჩვენი მეგობარი უნიკალური არტისტის ხელნაკეთი ნივთები და როგორც უკვე ვახსენეთ, საკმაოდ ბევრი ვორქშოპი საღამოობით, სადაც ჩვენ სოციალური ქსელის მეშვეობით შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ. აი, იქით ძალიან საინტერესო ქურთუკებს ხედავ და მინდა რომ დავათვალიეროთ. 80-იანი წლები. ამ შემთხვევაში სერჟიო ტაჩინის ბრენდი არის. ეს ბრენდი ცნობილი იყო, სახელი გაითქვა პრინციპში ჩოგბურთის მოყვარულებმა კარგად იციან, იმიტომ რომ ამ მიმართულებით არის საკმაოდ პოპულარული და იყო ყოველთვის. უარს ვამბობთ სქეს ლეგენდერზე, ამიტომ განსაკუთრებით ქალბატონებისთვის არის სასიამოვნო, როცა ყველა შეუულია კაცის, მამაკაცის ეს მოირგოს კი ბატონია. ხო, ანუ სტაილ-აპი გაუკეთეს და შესაბამისად
და აქ შეხვდებით ყველა სტილის, ყველანაირი გემოვნების და არ არსებობს შემოვიდეს ადამიანი და მისთვის რაღაცა სასურველი ვერ მოირგოს, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვნება და ეს არის ალბათ ამ სივრცის ერთ-ერთი მთავარი ხიბლით. ჩვენ ვემშვიდობებით მაყურებელს და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სივრცე დაგათვალიერებინეთ დღეს დილიდან და დავათვალიერეთ ისეთი უნიკალური სამოსი, ხელნაკეთი სამკაულები, ისეთი, რომელსაც სხვაგან ვერსად ვერ ნახავთ. ამ კარგი სივრცისთვის პრინციპში გაგრძელება არის ამ ბაზრობის, რაც ორბელიანზეა დაგეგმილი და ბევრი კარგი თემა არის მოკლედ ერთად იმისთვის, რომ უქმეებზე ალტერნატიულ ადგილზე წავიდეთ, სადაც გავერთობით რაღაც ნივთებსაც შევიძინოთ. ბევრი ადგილი გვაქვს მოკლედ უქმეებზე სანახავი. ძალიან კარგი იდეა არის ან ბოგან განსაკუთრებით იდეა რა იდეის ირგვლივაც გაერთიანდნენ ეს ადამიანები. ალბათ შემჩნევდი, რომ პერიოდულად და ხშირ შემთხვევაში როდესაც სამეგრელოს ეხება ხოლმე რაღაცები განსაკუთრებულად აუნიშნავ ხოლმე და ჩემთვის ემოციური და ისეთი საინტერესო ისტორია მინდა მოგიყვეს, რომელიც სამეგრელოში ხდება. დათო ბაბუას სათამაშოები ცოტა ხნის წინ ამ სახელწოდებით სოციალურ ქსელში ხელნაკეთი სათამაშოების ბრენდი გამოჩნდა, რომელიც მოზარდებს ფაზლის ტიპის ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებს თავაზობს. სამეგრელოს სოფელ მიქავში დათო მოსიძე ხის საავტორო ავტომობილებს რამდენიმე წელი ამზადებს. სათამაშოების დასამზადებლად საღებავებს და ქიმიურ დანამატებს საერთოდ არ იყენებს, კონსტრუქციის ფერებს ბუნებრივი ხის მასალით აძლევს და სათამაშოების ოსტატს ჩვენი კორესპონდენტი საალმე მომცემლიძე გაგვაცნობს. სამეგრელოში, სოფელ მიქავაში დავით მოსიძეს ეზოში მოწყობილი სახელოსნო აქვს, სადაც ხის სათამაშოებს ამზადებს. ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებისთვის მასალად სხვადასხვა ჯიშის ხის მერქანს, თუთას, წაბლს, ურთმელს და კაკალს იყენებს. პროფესიით ინჟინერ-მშენებელი საკუთარი საქმიანობისთვის ხეს არ ჭრის. მასალას ტყეში პოულობს. ხან მდინარისგან გამორიყულ ხის მორებს იყენებს. ხანაც მეზობლები და თანასოფლელები შეშის მასალას ჩუქნიან. ორ წელს თბილისიდან მშობლიურ სოფელში დაბრუნდა და სწორედ მაშინ დაიწყო ხის ხელნაკეთი სათამაშოების დამზადება. დღეს სათამაშოების ოსტატი ძირითად დროს სახელოსნოში ატარებს, სადაც ხისგან 8 სახეობის ნაკეთობას ამზადებს. ჩემი სათამაშოები აგერაიასაც ვამზადებ, ეს გამზადებული ბოლო ფორმა არის მისი ამწეკრანი, ეს თვითმცლელი, ასევე იშლება რა თქმა უნდა. მეორე მოდელი, მესამე არის ბენზინზიდი. და ეს ტრაილერი, რომელიც სულ რამდენიმე დღეა შეიქმნა ნიკუშას იდეით. ვაკეთებდი პატარა ბორტით, მაგრამ აი რაღაც გზელი ბორტი მოეწონა, გავაკეთებ და ეს არის ტრაილერი. რაღაც ფიქრებში ვიყავი გართული და პეხომ გამაცნო თავისი თავი, გაგაცნოთ პეხო? პეხო არის აი ეს, რომელსაც მარტო თვითონ აქვს უფლება ბუხარზე იყოს შემობრძანებული. ვაკეთებდი რაღაც საქმეს, შეკვეთა დამთავრებული მქონდა და რაღაცებით ვერთობოდი. და მეზობლის ბავშვები შემოდიოდნენ თან ტელევიზიიდან რაღაც სათამაშოებზე საუბრებიდან და აღმოჩნდა, რომ ხელში პატარა ხის
მასალის ნაჭერი მეკავა და გამოითალა აი ეს თავისით რომ მკითხოთ რატომ როგორ წინასწარ იყო მონახაზი არაფერი არანაირი მოხდა ისე ეს გამოვთალე და ეს არის პირველი ჩვენი სათამაშო ბავშვებისთვის უნებელი სათამაშოების დასამზადებლად მეწარმე საღებავებსა და ქიმიურ შენაერთებს არ იყენებს. კონსტრუქციის დეტალები მთლიანად სხვადასხვა ჯიშის ხის მერქანისგან მზადდება, რის გამოც ისინი ერთმანეთისგან განსხვავებული და ფერადოვანია. რატომ ვიყენებ სხვადასხვა ჯიშის მერქანს? რომ ფერები მომცეს, განსხვავებული ფერები. ბუნებრივია ბავშვებს მრავალფეროვნება იტაცებს და ნაცვლად საღებავისა ვარჩიე რომ თვითონ მერქანი შემეცვალა. ეს არის თუთა. ყვითელი ფერი, ეს არის ცაცხვი. მოშავო ფერში არის კაკალი. ეს წითელი კიდე ურთხელი. და საერთოდ ჯამში სხვადასხვა ფერის გამოდის და მოსწონთ ბავშვებს. საერთოდ განკუთვნილი არის ჩემი სათამაშოები ეს მოდელები რაც მაქვს 3 წლიდან. უფრო პატარა ბავშვები ცოდნი არიან რა, როცა მაინც არ იცის ავტომანქანა რა არის. 3 წლიდან 5-6 წლის ასაკამდე უფროსო მშობლებიც შეიძლება ერთობიან ხოლმე, როცა ყიდულობენ. აი, დასდაში მდგომარეობაში. ბოლო დეტალამდე იშლება. არც საღებავები, არც ლაქი, არც წებო გამოყენებული არ არის. შესაბამისად, თუ ვენდობით ბუნებას, ეკოლოგიური სისუფთავე არის 100% დაცული. დაშლილი სათამაშოს დეტალები ხის ყუთში თავსდება. ხის ავტომობილების აწყობა კი ნებისმიერი ასაკის ადამიანს თავისით შეუძლია. ხელნაკეთნივთებს ატრიბუტებიც აქვს: გზა, ბენზინგასამართსადგური, ხიდი, ლამპიონები და შლაგბაუმი. დავით მოსიძე პროდუქციის რეალიზაციისთვის სოციალურ ქსელს იყენებს, სახელწოდებით დათო ბაბუა სათამაშოები. გაყიდულ სათამაშოებს კი ხის ყუთში ათავსებს და ადრესატამდე საქართველოს პოსტის მეშვეობით აგზავნის. სრული კომპლექტი, რომელიც კოლოფში ლაგდება, ხის კოლოფში არის აი აქ მოთავსებული. ესე იგი ავტომობილი, რომელიც იქნება თქვენს მიერ არჩეული ნიმუში, ეს იქნება თვითცვლილი, ამწეკანი თუ რა დანარჩენი, თითქმის ერთი და იგივეა. ხიდი დასაშლელი, ყველაფერი დასაშლელი მდგომარეობაშია. იშლება უბრალოდ ბენზინგასამართის სადგური, ლამპიონები მაჩვენებლები, სხვათა შორის ეს ახალი თემა არის ქალაქების მაჩვენებლები და ამ კოლექციას დავარქვით მე გადმოვცურავ ზღვას. აი ეს არის კოლოფი, რომელსაც ეს არის შეკვეთით სხვათა შორის და გაგრა სოხუმი მაჩვენებლებით. ესე ქვია ჩვენ კოლექციას. იმედია შედობიანად ყველანი ერთად გადავცურავ ზღვას და ვიქნებით ერთად. ყოველ შემთხვევაში ჩემი სათამაშოები აპირებენ ამის გაკეთებას. სათამაშოების წარმოება 2015 წელს დაიწყო, როდესაც პროგრამის ფარგლებში აწარმოეს საქართველოში დაფინანსება მოიპოვა. ამ თანხით საკუთარი საქმისთვის საჭირო ხელსაწყო დანადგარები შეიძინა, რომელიც ახლა ყოველდღიურ საქმიანობაში ეხმარება. მეწარმის მიზანია თავისი ხელობა მომავალ თაობასაც შეასწავლოს და საწარმო გააფართოვოს. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. თემა გვაქვს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გიორგი ცხადაძე დღეს ბიბლუსიდან გვიერთდება და ბიბლუსიდან გვიერთდება წიგნებზე სასაუბროთ. თუმცა დღეს განსაკუთრებული დღეა მისთვის. გიორგი, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ეკა, მოგესალმებით. იმესალმებით ჩვენს როგორი განწყობა გაქვს აბა შენს დაბადების დღეზე? განწყობა არაჩვეულებრივი, როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი განწყობა და დღეს განსაკუთრებით არაჩვეულებრივი განწყობა მაქვს. დღეს განსაკუთრებული განწყობა გაქვს, იმიტომ რომ ჩვენ მოვედით შენზე. ერთი წუთი. მოგიდება. როგორ გამახარეთ. ერთი წამით. აჰა, აქეთ ხარეს. მე რა მიმღერე? რა ლამაზი დღეა, რანათელი მზეა. იმიტომ რომ დღეს გიორგის დაბადების დღეა. აი შეუბერეს. აუ როგორ გამახარეთ. სულ შეუბერა, არა ამასაც ჩავაკრობ. სულ ჩავიფიქრებ 1 2 3. ვიცი ცოტა ხანი. დაიცალოს მე. არა დაემჩეს. არა.
არ დაიცება, კარგი. მოკლედ, ჩაკრება. გაგახარეთ ესე ახლოს იყავი და ჩამოვირბინეთ შენთან. დავხედავ. აუ, ძალიან გამახარეთ მეგობრებო. ძალიან ბედნიერი ვარ და არასოდეს არ დამავიწყდება ეს დაბადების დღე. აუცილებლად არ დაგავიწყდა ეს დაბადების დღე. სორტი არ ხრება არასდროს და მომწონს ძალიან კარგ განწყობას ქნის. 1 2 და სო ჩავაქრე. გარეთ არის ძალიან კარგი ამინდი და ხომ არ გავიდეთ? გავიდეთ. გავიდეთ. მეგობრებო, აი ასე გამახარეს. სალომე, მე მოპედი მაჩუქეს. აი ხედავიკა. მართლა, აი ესეთებიც ხდება. მეუღლე დაგადგება ხოლმე ისეთ საჩუქრით, რაც ძალიან გაოცებული ვარ. მე მგონი ჩემი სიუჟეტი ნახა სალომემ. ისე კარგად ვატარებდი მოპედს და ისე ბედნიერი ვიყავი და აქედან გაუჩნდა ალბათ ეს აზრი. ძალიან გვაქვს საჩუქარი თქვენთვის დღეს დილით. დიდი მადლობა და ძალიან დიდი მადლობა რომ დამეხმარეთ ყველაფერში ორგანიზებაში. მოცი რა უნდა ხდეს? მორჩეთ თავის აიყვანეთ ეს მოპედი ახლა. მარჩა პრინციპში იცი, მოდი დაჯექი. ჩაფოტი დაიფარე თავზე. მოიცა. კარგი, ეხლა ის ვისწავლე იმ მოპედზე დაიწყება და ამაზეც უნდა ვისწავლო. ერთი წუთი მიკროფონი ცოტა ხანი ეს უნდა ავწიოთ, მოიცა? ხო, ეს აქ უნდა დავაჭიროთ. ხელი. კაი, თუ გინდა არა. როგორ გქავთ? როგორ? აქ. ლუკას ად არის, არ დაგო. ლუკას ად არის? ვერ გქავთ. მოდი დაიხურე რა. მოდი მაინც დაიხურე. რამდენი წლის გახდი გიორგი? ძალიან გამახარეთ მეგობრებო, მე გავხდი 27 წლის. მართლა ემოციებში ვარ ეხლა და ვერ გამოვხატავ ჩემს ემოციებს, იმიტომ რომ გაოცებული ვარ. საერთოდ არაფრისაზე არ ვიყავი, იმიტომ რომ წიგნებში ვიყავი და საუბრობდი და გავამზადეთ წიგნები, რომელიც არის ჩემს საყვარელი წიგნები. ამ წიგნებს სხვა დროს დავათვალიერებთ და ძალიან გამახარეთ. ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს, ბედნიერ კვირას. მე ვარ ახლა ძალიან ბედნიერი და იმედია ჩვენი ბედნიერება გადმოგედებათ და მადლობა რომ გვიყურებთ და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად ხართ და ასეთი ბედნიერება მომანიჭეთ. მადლობა სალის. ძალიან დიდი და მადლობა თქვენ რომ ხართ ესეთი კარგი. მოდი აღარ გვინდა ამინდის პროგნოზის და გაცნობა მაყურებლისთვის. ამ ძალიან კარგ ნოტზე მოდი დავემშვიდობოთ ყველას. წინ შაბათ-კვირა მოდის. გისურვებთ რომ კარგად დაისვენოთ ამ უქმეებზე. ორშაბათს დილიდან რა თქმა უნდა ვიქნებით ყველა ერთად 8:30-დან თქვენს გვერდით იმისთვის რომ დღე მაქსიმალურად კარგი განწყობით დაიწყოთ. წინ რა თქმა უნდა მეორე იუბილარი გვყავს სალომე ნინოა, რომელიც ახლა ზუსტად ფორმულა ნიუსით გააგრძელებს ეთერს. ნახვამდის. ლიკას მოკლავ, ლიკას დამსახურება იქნება აქ რამე, რაღაცას დაგეგმავდა. ბედნიერად. ძალიან დიდი მადლობა.